მოგესალმებით, ჩვენ ვიწყებთ დისკუსიების ციკლს უკრაინაში მიმდინარე ომის თემაზე და შემოგთავაზებთ რამდენიმე დისკუსიას, რომელიც მიმდინარე გეოპოლიტიკური თუ საშინაო პოლიტიკური პროცესების ანალიზს დაეთმობა. ნამდვილად უნდა ვაღიაროთ, რომ ამ მძიმე რეალობაში, როდესაც უმძიმესი საომარი პროცესები მიდის უკრაინაში და ჩვენ ყოველს რაც ხედავთ ამ სხვარებს, ძალიან რთულია საერთოდ ფიქრი და რაციონალური მსჯელობა, თუმცა იმ ფონზე, როცა უკრაინაში მიმდინარე პროცესები პირდაპირ ეხება ჩვენს რეალობას და მას თანდევი პოლიტიკური პროცესებიც ახლავს, ბუნებრივია, რომ ფიქრისა და ანალიზის გარეშე ამ პროცესების ჩავლა რთული იქნება. ჩვენ ბოლო დღეებია ვართ მოწმეები ერთის მხრივ რუსეთის ისასტიკის და ძალიან ძიმე სამხედრო მოქმედებების უკრაინის ტერიტორიაზე, რომელიც მართულია მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ და განსაკუთრებულად ბოლო ორი ღამის საომარი მოქმედებები განსაკუთრებულად ძიმე იყო ადამიანის უფლებათა სამართლის ჰუმანიტარული სამართლის უხეში დარღვევით. თუმცა ამ ფონზე ჩვენ ხედავთ ძალიან უნიკალურ თვითორგანიზებას, ერთიანობას და გამბედ დაობას უკრაინელი ხალხის და ნამდვილად გამორჩეულია ეს ბრძოლა, რომელსაც უკრაინელები საკუთარი დამოუკიდებლობის და სუვერენულობის დაცვისთვის ატარებენ. ამ საომარი პროცესების კვალდაკვალ ჩვენ სერიოზულ გეოპოლიტიკურ შემობრუნებას ხედავთ ევროპის რეგიონში, როცა ყველაზე პაციფისტური ანტიმილიტარისტული მთავრობებიც კი რუსეთის წინააღმდეგ ორგანიზდებიან და დაწესებულ ეკონომიკურ სანქციებს უერთდებიან და პირდაპირ სამხედრო მხარდაჭერა, თქვათ, იგივე სხვადასხვა საშუალებების მოდის მათი მხრიდან. ძალიან საინტერესო იყო ის განცხადებები, რაც მათ შორის გერმანიაში გაკეთდა და რომელმაც რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში რუსეთთან ნორმალიზების პოლიტიკა რადიკალურად შემოაბრუნა. თუმცა ალბათ ყველაზე დიდი გაოცება ჩვენმა საზოგადოებამ ქართული ოცნების მთავრობის მიერ გაკეთებული განცხადებები ის ფონზე მიიღო, როცა საქართველომ უარი თქვა ეკონომიკურ სანქციებზე შეერთებაზე და ამ ფონზე კიდევ უფრო მძიმე თანხლები განცხადებები იყო, როცა საქართველოს მთავრობამ და უფრო ზუსტად პრემიერ-მინისტრმა მიუთითა, რომ უკრაინა მარტოა დარჩენილი ამ ომში და რომ სანქციებს რეალური პოლიტიკური შედეგი არ ექნება და რომ ამ პირობებში ის პრაგმატულ ნაბიჯებს დგამს და ეს სწორედ ჩვენი ეროვნული ინტერესებით არის გამართლებული. 2012 წლის შემდეგ საგარეო პოლიტიკაში ამ შემობრუნებას პრინციპში ჩვენ ყველა ვამჩნევდით, ამ შემობრუნებას ვუწოდებდით არგაღიზიანების პოლიტიკას, ნორმალიზების პოლიტიკას, თუმცა დღეს ამ პოლიტიკის შეფასებაში ჩვენ კიდევ უფრო რადიკალურები ვართ. დღეს ჩვენ გვესმის განცხადებები, რომ ეს არის ღალატი, კოლაბორაცია და ასე შემდეგ და პრინციპში ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლების ამ პრობლემური უღირსი განცხადებების ფონზე საზოგადოების ფართე მასები ორგანიზებიან თბილისის ქუჩებში და საკუთარ სოლიდარობას უცხადებენ უკრაინელ ხალხს. ოპოზიციის მუშაობაც და განცხადებებიც ეს პერიოდი მაინც აფექტური რჩება. პრინციპში არ ჩანს, რომ ოპოზიციას რაიმე სტრატეგია აქვს ამიმართულებით და რა თქმა უნდა ესეც არის გარკვეული კრიტიკის საგანი საზოგადოების მხრიდან, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა თავად ხელისუფლების მოქმედებებს, რომელთაც ამ პრობლემური განცხადების მიღმა თქვა ამ დრომდე არ მოიწვია ეროვნული საფრთხოების საბჭო, არ მოხდა იგივე ნდობის ჯგუფის შეკრება და დღესაც პარლამენტში პოზიციები მკვეთრად დესტრუქციული იყო და კვლავ 2008 წლის ომის თემის პოლიტიზირება ხდება და ძალიან ვიწროთ აი ამ საკითხების ვიწრო პოლიტიკური პოლარიზების კონტექსში ჩართვა და ინსტრუმენტალიზება. დღეს ჩვენ
ჩემთვის ძალიან საინტერესო ექსპერტებისა და მკვლევრებთან ერთად ვისაუბრებთ მიმდინარე პროცესებზე, ხო, რა არის ის გეოპოლიტიკური შემობრუნება, რომელსაც ჩვენ ხედავთ ჩვენს რეგიონში, რა გავლენას მოახდენს ის საქართველოზე და როგორია მათი აზრით პოლიტიკა რუსეთთან მიმართებით და ჩვენ შევეცდებით, რომ სხვადასხვა ხელისუფლებების დროს ამ პოლიტიკის რეალობაზე და კონტექსტზე ვისაუბრო. დღევანდელი ჩვენი მომხსენებლები არიან გიანოდია, პოლიტოლოგი და ფილოსოფოსი, გიორგი კანაშვილი, კონფლიქტოლოგი, პაატა ზაქარიაშვილი, ყოფილი სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში და პოლიტოლოგი, და არჩილ სიხარულიძე, რომელიც მართლაც განსაკუთრებული მადლიერება მინდა გამოვხატო, ბატონმა გიორგი ჭედლიშვილმა ვერ მოახერხა ბოლო წუთებში ჩართვა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ამიტომ არჩილი, ძალიან დიდი მადლობა არჩილ, რომ დაგვთანხმდი ასე მოკლე დროში ამ დისკუსიაში შემართებისთვის. Да, ჩემი პირველი კითხვა პრინციპში იქნება სწორედ საგარეო პოლიტიკის კუთხით, რა არის ის მნიშვნელოვანი შემობრუნება, რომელსაც დღეს ხედავთ ერთის მხრივ რუსეთის მხრიდან, და რა შეიძლება ამ ნაბიჯებს უწოდოთ, არის თუ არა ეს თანამიმდევრული გაგრძელება, თქვათ მათ შორის 2008 წლიდან და უფრო მანამდე, ხო, რუსეთის საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებისა, და ამავდროულად რა თქმა უნდა ხედავთ ევროპის რეგიონში, რომელიც რამდენიმე წლის წინ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზებისკენ მოუწოდებდა და პრინციპში თვითონაც ამ სტრატეგიას მიმართავდა. რას ნიშნავს ეს ცვლილებები რუსეთის და ევროპის პერსპექტივიდან? პირველ კითხვას ბატონ პატას მიმართავ პირველი კითხვით. გესალმები მეგობრებო, მივესალმები ჩვენს შემოერთებული არიან ჩვენთან ერთად. მართლაც ტკივნეული დღეები არის მსოფლიოში, რამდენად ეს არის უკრაინაში და მარტო ევროპაში, მსოფლიოს გამოწვევებია და როგორც მოსალოდნელი იყო ამ გამოწვევებს პირველ რიგში ამ გამოწვევების შემქმნელი შეიძლება ყოფილიყო რუსეთი და რუსეთიც არის. არც ერთ სხვა დიდ სახელმწიფოს არ ეტყობოდა არანაირად, რომ ის მზად იყო და უნდოდა მას რაღაც გარკვეული პრობლემა შეეცვალა, გარკვეული თავისი კომფორტის პირობები სოფლიოში მმართველობის, იმიტომ რომ მეტნაკლებად ყველა თი სახელმწიფო თავის სფეროს და თავის გავლენებს ახორციელებს თავის სფეროში და ამიტომ არ ქონდა პრობლემა. ხო, რუსეთი იყო უკმაყოფილო, ეს დავინახე ჩვენ 2007 წელს მიუნხენის კონფერენციაზე პუტინის გამოსვლიდან და შემდეგ 2008 წელს საქართველოში განხორციელებული აგრესიის სახით, შემდეგ 14 წელს ყირიმში და აშკარა ჩანდა, რომ ეს ყირიმი მარტო ყირიმი არ იყო, დონბა ყირიმი ვითომ ბჭყალებში მოაგვარა რუსეთმა და უცებ მიითვისა და უფრო უცებ მოახდინა ანექსია და განახორციელა თავისი იურისდიქცია და თითქოს სრულად მოახდინა მისი ინტეგრირება. თუმცა უკანონო იყო ეს ყველაფერი და სრულიად აბსოლუტურად ამოვარდნენ და არავინარ აღიარებს ოფლიოში ამას, მაგრამ ის რომ ასე მოუგვარებელი დატოვა დონბასი, იქაც შეიძლება რაღაც მოეგვარებინა პირობითად, ანუ რაღაც დაესრულებინა, ანექსია განეხორციელებინა დონბასის და შემდეგ ამით დასრულებული უკრაინულ თემო, მაგრამ არა, რუსეთმა ეს დატოვა რაღაც ღია და აშკარა ჩანდა, რომ ეს ღიაობა და ეს მოუგვარებლობა, ეს მუდმივი სროლები, აი სად იყავით 8 წელიწადი, ხო, ახლა დღეს რუსეთის ხელისუფლება ეს დღეებია ბოლო 4-5 დღეა მუდმივად ამადლის ოპოზიციას და იმ ხალხს, ვინც ახეთქმებულია რუსეთის ქმედებებით რუსეთში, სად იყავით, აი 8 წელი სპეციალურ ჭირდებოდა, რათა ეს მოხდარიყო. რა ხდება? ხდება ის, რომ რუსეთი ხედავს, რომ კარგავს რეალობას, ნაკია რეალურ სივრცეში კარგავს და დროში კარგავს თავის გავლენებს. პუტინი აშკარად ცდილობს, რომ ქოთასე, რატომ მოვიდა პუტინი 99 წელს? რეალურად მოხდა რუსეთში შიდა სახელმწიფო გადატრიალება და პირობითად ლიბერალურ დემოკრატიული ჯგუფის წარმომადგენელი ელცინი იქნა ჩაჩოჩებული. ამაზე ძალიან კარგად წერს მიხლ ზიგარმა გამოუშვა ამას წინათ წიგნი. სია კრემლოვსკევრაც მთელი კრემლის ამალა, კარგი ხმათ ქართულად ითარგმნება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც ეს წიგნი და კარგი ხმათ ქართულად ითარგმნება, სადაც ჩანს როგორ მოდის ახალი ძალა, რომელიც მიუღებელია პუტინის, ბოდიშ ელცინის მართლობა. აშკარად მოხდა შიდა გადატრიალება, გამარჯვა იმპერიალისტურმა
კონსერვატიულმა ძალებმა უსაფრთხოების ამსახურების საშუალებით მათი ლიდერი ჯერ კიდევ და პუტინი არ იყო, რადგან პუტინი იყო მათი სახე, ვიდრე მერე გახდებოდა ლიდერი და აქედან იწყება უკვე ახალი პოლიტიკა რუსეთი, სადაც უნდათ გადაარჩინონ საბჭოთა კავშირის ნარჩენები, ნანგრევებიდან რაღაც ააღორძინონ რაღაც იმპერიული რაღაც თქვია ფორმა, რომელიც გაიმეორებდა საბჭოთა კავშირმა გაიმეორა ცარისტული იმპერიის რაღაც გარკვეული ქვია პოზიციები, ასე რომ ახალ იმპერიას გაემეორებინა, ისაც დარჩა რუსეთის ბოლშევიკური იმპერიიდან და დაიწყო მიმართულებით იმ რუსული სამყაროს ვითარ ბრალებში ბუნებრივია შეკრება, რაც უნდა და გამოსულოდა ცივილიზაციური ფორმებით. შეუძლებელი იყო ცივილიზაციური ფორმებით ამის გაკეთება, საერთაშორისო სამართლის ფორმებით ამის გაკეთება, თუ საქართველოში კიდე რაღაც ფორმით გამოუვიდა სავით, ვითომ და სოფლიო დააჯერა რომ აქ ვითომ ქართველები რაღაცაში ბრალში იყვნენ და ჩვენ ეს ჩვენ შიდა პრობლემაა ესა და მე მიმაჩნია რომ ამაზე დღეს არ დღეს არ ღირს ლაპარაკი და არც უკვე აღარ ღირს ლაპარაკი, იმიტომ რომ ქართულოცება პრაქტიკულად უკვე მიითვისა ის ყველა შეცდომები, რაც მაშინ 2008 წელს მოხდა, მაგრამ თუ რუსეთმა მაინც მოახერხა იგივე ტალიანის ანგარიში ეს შანსი კარგა და სხვა ფორმებით რომ სოფლიო ვერ დაინახა პირდაპირ და სუფთა რუსული აგრესია და რაღაცა ხელი შეახოცა ქართველებს და რაღაცნაირად სოფლიომ რაღაც გადაკლაპა 2008 წელი და ამაზე შეიძლება თუ საჭიროა სხვა დროს დახურსიც შევილაპარაკოთ კიდე თუ რამე დაგვჭა სათქმელი, მაგრამ ამის ასრო ხდება ახლა თუჩი უკვე შემდეგ დაბიჯებში უკვე რუსეთი ვეღარ ცდილობდა დაეჯერებინა სოფლიო რომ საერთაშორისო სამართლის მისხარესაა და ეს ინსტრუმენტი არ უნდა შეიძლება მან თავის ნეოიმპერიული რაღაც თავის სურვილები შეასრულოს, ამიტომ გადავიდა შეტევაზე. შეტევაზე გადავიდა და 14 წელს უკვე შეტევის განხორციელება აშკარად, როცა ანექსია მოახდინა და პირველად გაეროს ისტორიაში მიითვისა მართველმა წამყვანმა მუდმივა წევრმა უშრობის საბჭოსი გაეროს წევრმა მიითვისა სხვა სახელმწიფოს ტერიტორია ეს ყირიმის სახით და დაიწყო მუქარა უკვე მომავალ თავის ქვია მონოპოლებზე დონბასზე და ჩათვალა რომ მოემზადებოდა პუტინი აშკარა ჩანს რომ ის ფრთხილი ადამიანია ნამდვილად მაქსიმალურ წონის ყველაფერს ჩემი აზრით ეს შეიძლება არ იყოს მისაღები ბევრისთვის წონის აი ასეივებს უცო კომპიუტერული ტერმინო გამოიყენო მუდმივად რაღაცას გააკეთებს შეინახავს შეამოწმებს გაიხედ გამოიხედება გამოუვიდა შეარჩინებს სოფლიომ შემდეგ ნაბიჯს დგავს დიდხანს ემზოდებოდა 14 წლის შემდეგ განეხორციელებინა ეს ასაც დღეს ახორციელებს და რა არის რა ხდება დღეს ეს არ არის დონბასის ანუ ეს არის დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების ლეგიტიმაცია ყალიბში ბუნებრივი აღიარება და მითვისება. ეს არის უკრაინის სახელმწიფოებრიობის გაუქმება. უკრაინის სახელმწიფოების ეს ქვეშ დაყენება არის ეს და ამან განახორციელა უტიფრად, ცინიკურად, მოულოდნელად ყველასთვის აღიარა დონეცკი და ლუგანსკი. ცრუ მოძრაობა გააკეთა მეც მათ შორის და ბევრმა დავიჯერეთ რომ აქეთკენ მიდიოდა სამხრეთ ოსეთისკენ ის ვარიანტები წაიყვანოთ იქოს რაც ადრე გამიკეთები იმას გავაკეთო ბიჭებოდა ნუნერულობ ძალიან ჩვენ მივითვისოთ მარტო დონბას და დანარჩენი პრობლემა არა და უცებ გადავიდა უკრაინის სახელმწიფოებრიობის გაუქმებაზე რასაც განცხადებული ჰქონდა პუტინს ასევე არაერთ და ორ წერილში განსაკუთრებით მისი ბოლო ამორალური წერილი ეს კრება ისტორიულ რაღაც ისტორიის კომპილაცია და ასე შემდეგ მისი ამოცანა უკრაინის სახელმწიფოებრიობის განადგურება და ამისათვის მან გავთვალა კარგად მისი აზრით კარგად დრო როცა დასავლეთი არის სუსტი ბაიდენი არის მოხუცი მერკელი წავიდა ევროპა არ არის შეკრული მაკრონს არჩევნები აქვს ფაქტორებით ეს და მოინდომა ევროპისთვის დაერწა და ამ შემთხვევაში მან ორი ხაფანგი დააგდო და ორი ხაფანგში ორი ფეხით გაება. პირველი ხაფანგია რომ აღმა დასავლეთი აღმოჩნდა მზად, დასავლეთ უკან არ დაიხია, ნაბიჯი არ გადადგა, არ წავიდა რუსეთის ულტიმატუმებზე რომ უკან წაეღო ნატოს გაფართოება უკრაინისა საქართველოს მიმართულებით, პრინციპული აღმოჩნდა თითქმის ყველა საკითხში, რაც რუსეთმა დააყენა და აღმოჩნდა რომ რუსეთი გაოგნდა არიყო და მეორე ხაფანგი კიდევ უფრო რთული რუსეთი ყოველ მოულოდნელი უკრაინელი ხალხი აღმოჩნდა მტკიცე მას ეგონა რომ მას ისევე იოლად გაუვიდოდა საქმე როგორც საქართველოში ესე არ გამოვიდა ტერიტორია დიდია ხალხი მეტია შეერეხება აქვთ ყველაფერი ემზადებოდნენ ისეთი მოულოდნელი არიყო როგორც 2008 წელს ყველაფერი ესა და ამ ფონზე უკრაინელი ხალხი მედგარ უწინააღმდეგობას უწევენ და ამ ხაფანგში მეორე ხაფანგიცაა უკრაინმა ხალხმა დაიჯერა რუსეთის დამარცხება შეიძლება თუ მანამდე არსებობდა რაღაც გარკვეული რაღაც ემოციები რომ ახლა კარგი არ გვიდა ამ რუსებთან
ზოგი შეყვარებული იყო რუსეთში ნამდვილად, პრორუსულ ძალები იყვნენ იქ ესე, ჩვენთან იყო ამდენ ძაღლს უკრაინაში, ესა გამაცვიფრებელი. და მეორე კი ამბობ და არ გვიდა, ოღონდ ჩვენთან ლაპარაკა, არ გვიდა ხა რუსეთთან და დაპირისპირე ამ ხელ მანქანა, საშინელი მანქანა და მასა შესკდომა ნიშნავს კატასტროფას. არა, ამ ერთმა კვირამ აჩვენა, რომ რუსეთის დამარცხება შეიძლება ისევე, როგორც დაამარცხეს გერმანული ფაშიზმი. და ეს არის უდიდეს წარმატება და ეს არის კატასტროფა პუტინისთვის. თუ შევთანხმდებით დავასრულებ ახლა ამით ამდენ გამოძერდეს, თუ შევთანხმდებით იმაზე, რომ პუტინის მართლა ფსიქოლოგიური პრობლემები, ფსიქიატრიული პრობლემები აქვს და მე მგონი შანსი და ექიმი არა ვარ და მე უკვე არ მაქვს ასე თავამოთ ვილაპარაკო, მე მგონი რომ არის მან რაღაც პარანოიდალური მომენტები, მაშინ ხა დღეს პანიკაში უნდა იყოს, ღრმა პანიკაში უნდა იყოს, იმიტომ რომ მას ჩაუვარდა ყველა მიმართულებით თავისი მეტი კონცეფციები და შესაბამისად ის ზათუნდა იყოს თითქმის ყველაზე უფრო გიჟურდა, ყველაზე უფრო ამორალურ ნაბიჯზეც კი. ამიტომ აქა ვართ, ეხა ბოდიში გამიგზელდა მგონი დრო და ცოტა მე სხვა კითხვებზეც მე გიპასუხოთ. დიდი მადლობა. არჩილთან გადავალ შემდეგი შეკითხვით. არჩილი განსაკუთრებით პირადად საკვირდება ქართულ-რუსულ ურთიერთობებს და ამდენად რუსეთში მიმდინარე პროცესებს და აი მათ შორის რუსეთის პერსპექტივას როგორ ახსნით და რა ახსნა აქვს ხო კონტექსტუალური ახლა ამ პროცესის დაწყებას თქვენი აზრით რუსეთის მხრიდან ეს მხრიდან და რა საგარეო თუ საშინაო გათვლები აქვს ამ პროცესების იქით. მადლობა თამთა დაპატრიჟებისთვის, მადლობა ყველას ვინც გვისმენს, რა თქმა უნდა მინდა მეც გამოვთქვა სოლიდარობა უკრაინ ხალხს, ძალიან სამწუხარო დღეს ომი მიმდინარეობს და იმედია რომ რაც შეიძლება სწრაფად დასრულდება ეს ყველაფერი. მე ბატონი პატასავით ესეთ ოპტიმისტური ვერ ვიქნები სამწუხარო, ადამიანი რომელიც საკმაოდ ბევრი წელი აქვს სწავლობ რუსეთს და შემიძლია ვთქვა რომ ვლადიმერ პუტინის ოსტატია ტაქტიკის შეიძლება ვერც როგორც პატამოს არ მოეწონა რაცაც უთქვი, მაგრამ ის ტაქტიკაში ჯერ არ შემცდარა 20 წელია რაც აწარმოებს დიდ თამაშს გეოპოლიტიკურ არენაზე და ჯერჯერობით მას მარცხის ეროზული აღქვა ჰქონია. რამდენად სტრატეგიაში უკვე მომავალში დამარცხდება და და ვერ მიახლოს თავის მიზნებს, ეს უკვე სხვა საკითხია, ამას ეთქო გიჩვენებ ჩვენ უკვე წლები და წლები მაგრამ დღეს ამას ვერ გავიგე. რაც შეეხება ახლა შეკითხვა პირველი იყო ზოგადად გეოპოლიტიკურ ცვლილებაზე და მე შემიძლია ვთქვა, მე დავეყნები რა თქმა უნდა რადგან მაინც რუსეთი ცოდნე ვარ, დავეყნები რუსულ წყაროებს, დავეყნები რუს მეცნიერებს ძირითადში და ვიტყვი ის განწყობები რაც რუსეთში არსებობს. არის ესე ძალიან ცნობილი რუსი მეცნიერი ნომერ პირველი ფედორ ლუკიანოვი, რომელიც ჯერ კიდევ 2014 წლიდან ამბობდა რომ რუსეთმა დაიწყო და ზოგადად სოფლიოში დაიწყო საერთაშორისო სისტემის ჩამოშლა და ჩამოფანტვა ესე ამბობდა. ესე იგი ეს წლებია და წლებია რუსეთი და თუ თქვენ აიღებთ და რუსეთის უშრობის და ეროვნულ კონცეფციას წაიკითხავთ, ცდილობთ რომ შეცვალოს საერთაშორისო სისტემა. ჯერ კიდევ 2000 წლებიდან დაწყებული შედარებითი ანალიზი ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციების გვიჩვენებს რომ რუსეთი ორიენტირებული იყო უნიპოლარული, ანუ ცალმხრივი ან დასავლეთ ორიენტირებული, რასაც რუსეთში ამბობენ, სოფლიო სამყაროს ჩამოშლისკენ და ამტკიცებდა და ამბობდა ის, რომ ეს არის დაუშვებელი და ბალანსი უნდა აღდგეს. ბალანსი უნდა აღდგეს როგორც მინიმუმ ბიპოლარული ან მულტიპოლარული სოფლიო წესრიგით. შესაბამისად, ჩვენთვის არ იყო გასაკვირი და არც უცნაური, რაც დღეს მოხდა. ჯერ კიდევ 2014 წელს ჩვენ წიგში, რომელიც მე გამოვხსნე, მე ვწერდი, ყველაფერი იმას ასეც ვლადიმერ პუტინმა ისაუბრა. კერძოდ იმაზე რომ რუსეთში აიყო განწყობა და არის განწყობა რუსი რომ რუსეთს დასავლეთთან შეუწყობა მიაყენა და აკნინა და ჩაჩანაკა და უგულველყო. ზუსტად ერთ-ერთი გამოვა ვლადიმერ პუტინმა ყველა ეს პოსტულატი თავის გამოსვლაში. დღეს ნახეთ სტატისტიკური მონაცემები, მოსახლეობის უდიდესი ნაწილი უჭერს მხარს რუსეთ უკრაინაში სამხედრო ოპერაციას, იმიტომ რომ ისინი უყურებენ ამ სამხედრო ოპერაციას არა როგორც ოპერაციას უკრაინის ხალხი და ერის წინააღმდეგ, არამედ როგორც დასავლეთის წინააღმდეგ, დასავლეთ რომელსაც დააბეჭავა მათი აზრით და დააკნინა რუსეთი და ცდილობდა რუსეთის განადგურებას. განსაკუთრებით აქ საინტერესოა რომ ბოლო პერიოდში იყო საუბრები ჩეჩნეთზე, განსაკუთრებით გაიხსენეს და აგრეთვე იმაზე რომ სამწუხაროდ მაგრამ ჩვენი მეზობლები მონაწილეობენ ამ დაპირისპირებაში ორივე მხრიდან. სტატისტიკური მონაცემები ლევადა ცენტრი არის ესეთი ცნობილი, მას ჰქონდა ძალიან კარგი სტატისტიკური მონაცემები, სადაც ის ამბობდა რომ რუსების აზრით დასავლეთის კრიტიკა ჩეჩნეთში არსებული კამპანიის არის რუსეთის დადანაწევების კიდევ ერთი გზა და მეთოდი. ამით მე ის თქვა მინდა რომ
ეს ყველაფერი იყო ალექსი მენდიქტოვმა კარგად თქვა, ცნობილმა ჟურნალისტმა, მოსიბო ეტავა ჟედალი, ჩვენ ყველაფერს ველოდით, დიახ, მე პირადად არ ველოდი ამას, აი ესე უხეშად რომ ხდებოდა ყველაფერი და აი როგორ თქვა, მოულოდნელი იყო საკმაოდ, ჩემს გითხათ, ჩემი კოლეგებისაც რუსეთში, არავინ არ ველოდა ესე პირდაპირ თავდასხმას უკრაინაზე, მაგრამ ის რომ ეს იყო გარდავალი, ჩემთვის ნათელი იყო. რუსეთში და რუსეთი ამას არც მალავდა წლების განმავლობაში და ღიად ამბობდა რომ რუსეთს თავარი გეოპოლიტიკური მიზანი ეს არის არსებული სისტემის რომელიც ჩამოყალიბდა ცივიომის დასრულების შემდეგ ჩამონგრევა და ახლის შექმნა. ეს რას ნიშნავს თვისობრივად? ეს ნიშნავს იმას რომ ის ხელშეკრულებები, ის თანხმოვნების შეთანხმებები და ის მიდგომები რაც იყო აღარ ფუნქციონირებს და აღარ მოქმედებს. ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ საერთაშორისო სამართლის დარღვევაზე, მაგრამ ჩვენ ყავს ძალა, რომელიც ამბობს, რომ არანაირი საერთაშორისო სამართალი იმ პრინციპებით, რომელზეც იყო, უკვე აღარ არსებობს. შესაბამისად, ჩვენ დროა დავადგინოთ ახალი საერთაშორისო სამართალი, ახალი წესრიგი და ახალი უსაფრთხოების არქიტექტურა. და მე ვთქვენს კიდევაც, შეიძლება გავნეორო, რუსეთის ფედერაცია და ამაში მის მოსახლეობა მეატომ ამბობ და ხაზ რუსო მოსახლეობის ხარდაჭერაზე, იმიტომ რომ ოლაფ შოლცმა თავის გამოსვლაში გერმანიაში ჩემეზე კიდე ფუნდამენტური შეცდომა დაუშვა და საერთოდ დასავლეთთან დამბეგვრი შეცდომა დაუშვა რუსეთთან მიმართებაში, განაცხადა რომ და განვაცალკებოთ რუსი ხალხი და ვლადიმერ პუტინის რეჟიმი. ეს არის ბოდიში, მაგრამ ძალიან დიდი შეცდომა, ძალიან მცდარი მოსაზრება, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ გავიაზრებთ იმას, რომ რუსეთში მოსახლეობის უფრო უმრავლესობას სურს საერთაშორისო სისტემის, არსებული საერთაშორისო სისტემის, რომელიც უკვე აღარ არსებობს, ზოგადად მაგ ბოლომდე დანგრევა, ჩვენ ვერ შევძლოთ ჩამოვაყალიბოთ შესაბამის ინსტრუმენტები, თუ გურდა უპირისპირდეთ რუსეთს. აქედან გამომდინარე, მიმეჩნია თუ საუბარი იმაზე, რომ საერთაშორისო სამართალი დაირღვა უკვე ადგილოა, საერთაშორისო სამართალი დაირღვა უკვე ძალიან დიდი ხნის წინ და ამაზე უკვე რუსეთს არც აინტერესებს. ძალიან კარგად თქვა ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ, რუსეთმა შემოგთავაზა ჩვენ ძალაღმართხნავს პოლიტიკა და ამ ძალის გამოვლინების პოლიტიკაში ჯერჯერობით სამწუხაროდ არის შეუჩერებელი. ვიცი რომ მე საკმაოდ ოპტიმისტი პესიმისტურად საუბრობ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ მე იძულებულია ეს თქვა. ჯერჯერობით დასავლეთის რეაქციაც არის, რა თქმა უნდა, სანქციები, მაგრამ ჩემი გამოსვლიდან გამომდინარე, მე შეიძლება ვთქვა, რომ რუსეთი წლების განმავლობაში მზადდებოდა და მოლოდინ იმისა, რომ უახლოეს ერთ-ორ წელიწადში ეს სანქციები ზეგავლენას მოხდეს, არ უნდა იყოს. ეს არის და მე დაანკარგა თქვა ჯო ბაიდანმა, ეს არის წლებზე და წლებზე ორიენტირებული სანქციები. მაგათ საკითხავია, რამდენად რეალურად შედეს ამ სანქციების მეშვეობით ჩვენ რუსულ ეკონომიკის ჩამოშლა, ვინადგანაც რუსეთი ემზადებოდა წლების განმავლობაში და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, რომელიც დასავლეთში ხალხს აწუხებს და მეც მაწუხებს, ეს არის თუ რუსეთის დაჩაჩანაკება მოხდა და დაკნინება, როგორ გამოიყენებს ამას, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა, იმიტომ რომ როგორც თქვა კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორმა სკინერმა, შეიძლება ჩვენ რუსეთს არ ვეთანხმებოდეთ ბევრ რამეში, მაინც ევროპული ცივილიზაციის ნაწილია, ხო ჩინეთი არ არის ევროპული ცივილიზაციის ნაწილი და ეს არის ძალიან სახიფათო და 18 საუკუნეში დაპირისპირება მოხდება სწორედ რომ დასავლურ ცივილიზაციასა და ევროპულ ცივილიზაციასა და ჩინურ ცივილიზაციებს შორის. მე გავჩერდები თქვენს ნებართვით და მე თუ რამე შეკითხვები იქნება გავაგზავნებ. ხომ გონი არა თქვენს პოზიციებში არჩილა ერთის მხრივ რუსეთი როგორ ხედავს და როგორ შეიძლება ჩვენ ხედავდეთ რეალობას, გონიეს ორი პერსპექტივა მაინც გასამიჯნია, ხო? იმიტომ რომ რუსეთი თუ ფიქრობს, რომ საერთაშორისო სამართალი როგორც ის არის, შეიძლება აღარ არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ნამდვილად ამ უსაძლებას ვერ გავიზიარებთ, მით უფრო რომ თქვა იგივე ჰუმანიტარული სამართლის თუ საერთაშორისო საჯარო სამართლის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპები ფუნდამენტურ ღირებულებებზე დგას, რომელიც სიცოცხლის ღირსების დაცვის სუვერენობის სტატუს პრინციპიდან გამომდინარეობს. ხო, თუმცა ის თუ თვითონ რუსეთი როგორ ხედავს და რა რადიკალურობით ამოცემულობას, ამის დანახვისთვის თქვენი ინტერვენცია ნამდვილად საინტერესო იყო. ბატონო გია, თქვენთან გადმოვალ კითხვით, იგივე კითხვით პრინციპში, რა შემოbrunებებს ხედავთ რუსეთის თვალიდან და დასავლეთის თვალიდან ასევე. ნუ, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და ჩართვისთვის, ასე ვთქვათ, ამ დისკუსიაში. Ну, რა შეეხება რუსეთს, რა შემიძლია ვთქვა, რაც უკვე ნათქვამი არ არის, ბოლოხანებში ხშირად ადარებენ ჰიტლერს, პუტინს, ჰიტლერს, ეს რაღაც ისეთი
ჩეულებრივი ამბავი გახდა 2008-შიც იყო ხოლმე შედარებები მაგრამ ძალიან ღიზიანდებოდნენ ევროპელები ამ შედარებაზე ნუ ბევრი ევროპელი და ამერიკელიც მაგრამ დღეს ეს ჩეულებრივი ამბავი გახდა და ეს ჩემი აზრით არ ნიშნავს უბრალოდ იმას რომ აი ჰიტლერი ცუდი კაცი იყო და პუტინი ცუდი კაცია და რაღაც ეს სიცუდის ეტალონია ჰიტლერი და ამიტომ ვადარებთ არამედ რეალურად არის მსგავსება ისევე როგორც ჰიტლერის ფენომენი აიხსნება რევანში პირველი მსოფლიო ომის შემდეგ შექმნილ მდგომარეობაზე პუტინის ფენომენიც ეს არის რევანში ცივი ომის შედეგებზე ანუ როგორც ჰიტლერს უნდოდა რევიზია პირველი მსოფლიო ომის შედეგების ასევე პუტინს უნდა რევიზია ცივი ომის შედეგების და რა თქმა უნდა ეს ომი არის ამ წუთში უკრაინის წინააღმდეგ, ბატონო 2008-ში იყო საქართველოს წინააღმდეგ, მაგრამ ორივე ამ შემთხვევაში ეს იყო დასავლეთის წინააღმდეგ და კი ბატონო ვეთანხმები იმასაც, რომ ეს არის საერთაშორისო წესრიგის ჩამოშლის მცდელობა. Ну მე არ ვეთანხმები არც ფიოდორ ლუკიანოვს და არც ხუებს, რომ ეს ისედაც იშლება და აი რაღაც რუსეთმა ხელი უნდა წაახმაროს, მე მგონი შეიძლება პირიქით ამის შემდეგ ეს გაძლიერდეს, მაგრამ იმიტომ რომ დასავლეთმა დაიჯერა ასე ვთქვათ, საბოლოოდ რომ მართლაც რუსეთი ამას ცდილობს და ამიტომ ეს ესე იგი დასაცავია და ნატოც როგორც ორგანიზაცია შეიძლება ითქვას რომ ნატომ ამაზე საუბრობენ ხშირად ამ დღეებში რომ მან დაიბრუნა პირველადი მისია რომელიც თავიდანვე იყო საბჭოთა რუსეთის შეკავება ახლა ეს ისევ რუსეთის შეკავება, ოღონდ პუტინის რუსეთის შეკავებაა და ეს სოლიდარობა აუცილებელია. გერმანიამაც კი თქვა განაცხადა რომ კვეთრად ზდის ხარჯებს შეერაღებასა და ასე შემდეგ. ანუ ამან გაგვარ გამოაფხიზლა დასავლეთი. Ну, რით დამთავრდება ან ეს ომი ან პოლიტიკური შედეგები რა იქნება, რა თქმა უნდა, ნაადრევია ამის თქმა, მაგრამ ცხადია რომ უკვე ცხადია თუნდაც ამ ერთი კვირის თუ ექვსი დღის თუ რამდენიც გავიდა იმის შემდეგ რომ ასე ვთქვათ რუსეთის და დასავლეთის ურთიერთობა კოლექტიურად დასავლეთის ურთიერთობა რადიკალურად შეიცვალა რუსეთი ფაქტობრივად დასავლეთის მხრიდან განკვეთილია და ნუ მე ვიტყოდი რომ ეს უპრეცედენტო ვითარება სადღაც მე-17 საუკუნის შემდეგ არ რომ მე-17 საუკუნიდან რუსეთი არასოდეს არ ყოფილა ასე გამიჯნული, განსალკევებული დასავლეთისგან, ნუ შეიძლება გამონაკლისი იყოს მე-20 საუკუნის 20-იანი წლებით უშუალოდ ბოლშევიკური გაატრიალების შემდეგ, როცა რუსეთს არცნობდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ მაშინაც კი ნუ კომუნისტური პარტიები იყო ყველგან და რუსეთი აი ამ კომუნისტური პარტიების მეშვეობით მონაწილეობდა და ევროპის პოლიტიკაში და ნუ მარქსიზმი ბოლოს და ბოლოს ევროპული მოვლენაა ასე ვთქვათ და ამ აზრით იდეოლოგიურადაც ის რაღაც გარკვეული ევროპული იდეოლოგიის საფუძველზე მოქმედებდა და 30-იანი წლებიდან უკვე ფაშიზმის წინააღმდეგ ბრძოლის კონტექსტში საბჭოთა კავშირი უკვე სულ ყოფილა ჩაერთო ევროპულ პოლიტიკაში ხო და აი ამის დღეს ის პრაქტიკულად განდევნილია ამ ნუ ამ პოლიტიკიდან და თუ პუტინი დარჩა ხელისუფლებაში, ნუ ძალიან ძნელა წარმოვიდგენია ეს, ასე ვთქვათ, ნაპრალი ეს გარიყვა როგორ უნდა შეიცვალოს. ანუ ფაქტიკულად, ნუ ცივი ომის მდგომარეობაზე შეიძლება უფრო პეტრი გამიჯნაც კი იყოს დღეს და ჯერჯერობით ასე ჩანს. და რამდენად მისაღები იქნება ეს რუსეთის ელიტისთვის ეს რთული განსასაზღვრია, იმიტომ რომ არჩილმა თქვა რომ ევროპა განიხილავს რუსეთს როგორც რაღაც ევროპულ ცივილიზაციას მაინც შეიძლება განსხვავებით. Ну, შეიძლება კი რაღაცნაირად კი, მაგრამ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ რუსეთის პოლიტიკური ელიტა ტრადიციულად თავისი, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის ასპარეზად ხედავს დასავლეთს, რომ აი დასავლეთის ერების კონცერტში, ასე ვთქვათ, რუსეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხმაა. და პრაქტიკულად ის ამ განლაგებაში კარგავს ამ ფუნქციას და ნუ ყოველშვაში დღეს ასეთი პირი უჩანს. გასაგებია რომ ამაზე საუბრობენ რომ მას რაკი დასავლეთიდან ის იზოლირებულია დასავლეთის მიმართულებიდან მას რჩება ჩინეთი
მაგრამ ჩინეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობა ძალიან უთანასწორო ურთიერთობა იქნება ჩინეთის სასარგებლოდ, ხო? ანუ ზოგადად ზოგადია, თქვათ, мотиваცია რო ავიღოთ პუტინის და თუნდაც რუსი ხალხის რომელიც მას ასე ვთქვათ ხარს უჭერს, ან იმ ნატილის რომელიც მას ხარს უჭერს, ეს არის რაღაც, ნუ ინგლისურად ამომეთ status anxiety, ხო, ანუ სტატუსი ჩამოქვეითდა რუსეთის კვეთრად სივი ომის დამთავრების შემდეგ და ამ სტატუსის დაქვეითებას ვერ ეგუება რუსეთი და ამიტომ ჭირდება რევანში, ხო? მაგ და ისე, ნუ ისევე როგორც ვთქვათ, ვაიმარის რესპუბლიკა, ასე ვთქვათ, გერმანელები ვერ ეგუებოდნენ ამ სტატუსის დაქვეითებას, ასე ვთქვათ, ეროვნულ შეურაცხყოფას და აირჩიეს ჰიტლერი. ხო, მაგრამ ჩინეთთან, თუ ჩინეთი გახდა რუსეთის მთავარი პარტნიორი, იქაც მას ძალიან დაქვემდებარებული სტატუსი ექნება, იმიტომ რომ ყველა ობიექტური საზომით რუსეთი გასაკაცილებით უფრო სუსტი ქვეყანა იქნება ვიდრე ჩინეთი და ჩინეთი ცხადია ამას გამოიყენებს სიამოვნებით. Ну, რამდენად რა მოხდება რუსეთში, არ ვიცით, რა თქმა უნდა შეიძლება პუტინმა შეინარჩუნოს ეს ვითარება, მაგრამ თუ საზოგადოება დაინახავს და განსაკუთრებით რუსეთის ელიტა, პოლიტიკური, სამხედრო, ეკონომიკური და ასე შემდეგ დაინახავს, რომ ეს მარცხია და სერიოზული მარცხია რუსეთისთვის, რის ალბათობაც ასევე ჩემი აზრით არსებობს, მაშინ რა თქმა უნდა შეიძლება ამან გამოიწვიოს ხელისუფლების ჩამოშლა რუსეთში, არა იმდენად რაღაც მასობრივი პროტესტის შედეგად, არამედ შიდა ელიტური ბრძოლების შედეგად, ამისი ალბათობა ჩემი აზრით უფრო მეტია. Ну, да, ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, შეიძლება რაღაც ლიბერალური განვითარება ერთგვარი იყოს დროებითი მაინც, ყოველ შემთხვევაში რუსეთის ისტორიიდან თუ ამოვალთ, რუსეთს ძალიან უხდება ომში წაგება. ეს ვიცით, ყირიმის ომი რომ წააგო, მოვიდა რაღაც, ნუ მოხდა ხმების განთავისუფლება და რაღაც ლიბერალური ხაზით წავიდა რუსეთის შედარებით, თუმცა შემდეგ, ნუ მოკლეს მეფე და უფრო კონსერვატული ალექსანდრე მესამე მოვიდა და ასე შემდეგ, ესეც ვიცით. როდესაც წააგო ომი იაპონიასთან, ну, რაღაცნაირი პარლამენტი შეიქმნა დუმა, გასგები, ესე ძალიან ისეთი ზედაპირული ლიბერალიზმი იყო, მაგრამ რაღაც განვითარება მიმართულებით წავიდა. როცა ცუდად წავიდა საქმე პირველ მსოფლიო ომში, თებერვლის რევოლუცია მოხდა, რომელიც, ну, თავიდან დემოკრატიული რევოლუცია მოხდა, იყო თუმცა ბოლშევიკებმა შემდეგ თავისკენ შემოაბრუნეს. და ну, ავღანეთის ომი რომ წააგო და ასე ვთქვათ, შეიარაღების შეჯიბრში მარცხდებოდა ამერიკასთან, ну, რაღაც ასევე ცადა რაღაც ლიბერალურ დემოკრატიულ რელსებზე გადასვლა და საბჭოთა კავშირი დაიშალა და ასე შემდეგ, ხო? ანუ ომში წაგება კარგია რუსეთისთვის, თვითონ და რუსი ხალხის, ამას სოლჟენიცინიცკი ამბობდა, როგორც გვახსოვს, რომ ომში გამარჯვება კარგია ხელისუფლებისთვის, ომში წაგება კარგია ხალხისთვის. ასე რომ შეიძლება ეს ოპტიმიზმი, არ ვამბობ, რომ ეს ასე მოხდება, მაგრამ ჩემი აზრით აზრიანი ოპტიმისტური სცენარია, რომ შეიძლება რუსეთმა წააგოს და ეს რუსი ხალხისთვის კარგი აღმოჩნდეს. იმ რუსი ხალხისთვის, რომლის დიდი უმრავლესობა დღეს ხარს უჭერს პუტინს, მაგრამ ესეც შეიძლება შეიცვალოს. მადლობა. დიდი მადლობა. ანუ კი, გიორგი, ბევრი მოსაზრება გამოითქვა, ხო? და განსაკუთრებულად აქცენტ თუ ევროპულ გამოხვიძებაზე გავაკეთებთ, ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ის განცხადებები, რაც გერმანიისგან მოვისმინეთ და სხვა იგივე სკანდინავიური ქვეყნებისგან, განსაკუთრებულად საინტერესო იყო, ხო? იმიტომ რომ მართლაც ჩვენს ვერთმოწმები, თქვათ, ეს ნორმალიზების პოლიტიკა, მათ შორის საქართველოს თემაზე როგორ აისახებოდა, რუსეთ თან ურთიერთობის ნორმალიზების პოლიტიკა, მაგრამ დღეს რადიკალურად განსხვავებულ პოზიციაზეა თვითონ დასავლეთიც და შესაძლოა ამ კონფლიქტმა ნამდვილად მობილიზება გამოიწვია დასავლეთის. აი, თქვენი დაკვირვებები როგორია? Ну, მადლობა. Спасибо, что вы очень ძალიან дроули არის ეს
დევანდელი შეკრება და საუბარი. აუცილებლად ვისაუბრებ დასავლეთის ასე თქვა გამოგვიძებას და ვფიქრობ საერთოდ შეუძლებელი იყო არ გამოგვიძება ისეთი ამბავი მოხდა. ამიტომ ძალიან ბუნებრივი და სწორი რეაქცია იყო დასავლეთის მხრიდან აქტივიზაცია. უბრალოდ რამოდენიმე პუნქტზეც ვიტყვი, რაც წინამორჩენებლებმა ბრძანეს. პრინციპში დიაგნოზი, მე მგონი, აბსოლუტურად სწორი არის. ეს არის რევიზიონიზმი. მეც რაღაც ცოტა ეჭვის თვალს უყურებდი, ვთქვათ, რამდენიმე წლის წინ ნაწილობრივ გამოთყდები და 2008 წლის მოვლენების შეფასებისაც შესაძლოა რაღაც განსხვავებული ხედვა ჰქონდა, როდესაც იყო საუბარი საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობაზე. დღეს ახლა რასაც ვაკვირდები, გასაგებია, რომ ინფორმით შეიძლება არ იყოს, მაგრამ პრინციპში საითკენაც მიდის პროცესები, აქეთკენ მიდის, ხო, ანუ უკრაინა არის მთავარი აქტორი და რატო გახდა უკრაინა სხვადასხვაშორის, ნუ ისეთი 2014 წლიდან მოყოლებული, იმიტომ რომ შევხედოთ, ხო, ანუ რა სცენარი ვითარდება ჩვენი პერსპექტივი და ცუდი სცენარი და უკრაინა ვერ უძლებს ამ დაწოლას. არც კი მინდა წარმოვიდგინო რა ისედაც შეშინებულია მთელი ეს საბჭოთა ელიტები ახლა და თქვენ წარმოიდგინეთ უკრაინის დაცემის შემთხვევაში რა მოხდება სხვა შედარებით ნაკლები ძლიერი ქვეყნების კონტექსში, ხო? შევაკვირდები ჩვენ პოლიტიკის რეაქცია. ასევე ბატონგიას ვეთანხმები და არც ვეთანხმები დამარცხება რამდენად უხდება რუსეთ, შეიძლება იმ მომენტში უხდება, მაგრამ საკმაოდ მალე ჩვენ უფრო დიდ ურჩხულს მივიღებთ ხოლმე, იგივე საბჭოთა კავშირის და ახლა რასაც ვაკვირდებით პუტინის რუსეთს არანაკლები ურჩხული არის, არანაკლებად საშიშად გამოიყურება, ვიდრე ანუ არის მცირე პერიოდი, რამდენიმე წლიანი გადააზრება, ხო არ გადავალაგოთ ასე ვთქვათ სახელმწიფო სხვანაერად და შემდეგ მოდიან ისეთი ძალები, რომლებიც ისევ უბრუნდებიან იმ დღის წესრიგს და ცდილობენ ასე ვთქვათ ძველი დიდების იმ სახით როგორც მათ ესმის აღდგენას. ამიტომ რაღაცა არასწორად ხდება რაღაც მომენტში პროცესი, ასე ვთქვათ, თითქოს ისტორიაში უკან ბრუნდებიან და არ მუნდათ აიქედან გამოსვლა. არ ვიცი, ეს კიდე ცალკე დისკუსიის საგანია, თუმცა ისტორიულ კონტექსტში არც თუ ისე ოპტიმისტურად გამოიყურება ეს ამბავი. Ну, ერთი საკითხი ჰიტლერული გერმანიისა და საბჭოთა კავშირის შედარების კონტექსტში, მე მაინც მეჩვენება, რომ ჰიტლერულ გერმანიაზე ну არანაკლებად საშიშ ქვეყანასთან გვაქვს, იმიტომ რომ რუსეთი ატომური იარაღით არის შეიარაღებული, რაც თვისობრივად სხვა ტიპის გამოწვევებს უქმნის საზოგადოებას, კი სამყაროს მთლიანად, კი ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ აი ხო მუშაობდა მთელი ცივი ომის დროს ეს ზუსტად ატომური ბომბი უზრუნველყოფდა იმ დიდი ომის არმოხვედრას, მაგრამ ერთი წუთით თუ დაუშვებთ იმას, რომ ბატონი პაატა პუტინის ფსიქოლოგიური პასპორტის მოწოდებისას სწორია, მაშინ ეს საფრთხე 10000, არ ვიცი, ძალიან ბევრჯერ აღემატება, თუნდაც იგივენაირად გაგიჟებული 10000 ჰიტლერს ერთად აღემატება, მე მგონი, ერთი პუტინი იმ ატომური შეიარაღებით, რომელიც მას გააჩნია. ამიტომ ძალიან დიდი საფრთხეების წინაშე მდგევართ ჩემი აზრით. აქ ნუ იყო საუბარი ერთი კიდე საკითხი, რომელსაც წინა გამოსველებს არ დავეთანხმები, გულისხმობ არჩილს, როდესაც ის ამბობს, რომ არ უნდა დაუყოთ რუსული საზოგადოება და პუტინი, რომ აი ლევადის დასკვნების მიხედვით პუტის გააჩნია 60, დღეს ვიღაც ვისმენდი, არ მომეთქვა, არ წამკითხე ეს კვლევა, 68%-ზე იყო საუბარი თუ ასე შემდეგ, ხო? ეს მხარდაჭერა
არ არის განსაზღვრული თავისუფალი მედიის და ასე ვთქვათ კონტექსტში, ხო? ხო უნდა გავიაზროთ რა კონტექსში არის გენერირებული ეს თავისუფა ეს მხარდაჭერა პუტინის მიმართ. მე არ ვარ დარწმუნებული თუ რუსეთი ასე ვთქვათ ჩარჩა იმ კონფლიქტში და დიდხანს გაგრძელდა ეს ყველაფერი იმ სანქციების მიუხედავად იმისა, რომ სავარაუდოდ იმ 600 რაღაც მილიარდზე იქეთ აქვთ მილიარდები, რომლებიც თქვათ შეიძლება კონდეთ სხვაგან გადანახული, რომლის სხვა ტიპის რეზერვები, რომლის შესახებაც ჩვენ არ ვართ ინფორმირებული, შესაძლოა ეს მხარდაჭერა, მე არ ვლაპარაკობ რომ ერთ კვირაში ან ორ კვირაში, მაგრამ შეიძლება საკმაოდ მალე ეს მხარდაჭერა წამოვიდეს ქვემოდან, ვინახავს ეს ყველაფერი და ვთქვათ, აგერ არ გამოურიცხოთ, რომ ამ სცენარით განვითარდეს ვითარება, ანუ მისი მხარდაჭერის წება. Ну, აქ საუბარი იყო ნაწილობრივ სცენარებზე. Мы ვთქვათ, არ ვიცი, ოპტიმისტი ვარ თუ პესიმისტი, მაგრამ არც მე არ ამგონია, რომ მალე გაჩერდეს პუტინი, არ ამგონია, რომ ის რამდენიმე დღიანი ოპტიმიზმი, რომელიც ჰქონდა რაღაც მცირე მარცხების შემდეგ და უკრაინელების ასე ვთქვათ მართლავაშკაცური წინააღმდეგობის ფონზე, არ ამგონია, რომ ამან ერთიანად გატეხოს პუტინი და ზოგადად თუნდაც იგივე რუსული ესტაბლიშმენტი და ასე შემდეგ. ჩვენ გვახსოვს მაგალითად ცოტა სხვა კონტექსტია, მაგრამ მას შემოუბრუნებია თითქოს წაგებული თამაშები, სხვა მასშტაბის თამაშები იყო ის, მაგრამ მას აქვს ეს რეზილიენსი თავში აშკარად, იმიტომ რომ იგივე ჩეჩნეთის სიტუაცია, იგივე ბაშარ ალ-ასადის სიტუაცია, ანუ საკმაოდ თითქოს და წაგებული სიტუაციებიდან გამოსულა მოგებული, ამიტომ ამ ამბავში ნამდვილად ვეთანხმები არ ჩვენს, რომ ძალიან სახიფათო და ესეთ მოთამაშესთან დაწყობენ. მე მგონი 1-2 საათი კიდევ აქვს დარჩენილი. ეხლა მე მაინც გონია, რომ კარგი სცენარი, რომელიც შეიძლება იყოს, ეს უკრაინელების არ გატეხვა და პარალელურად 2-1, ან 2-ვე ერთად შიგნით რუსეთში წინააღმდეგობის მოძრაობის დაწყება. მე ბატონი ამბობდა, რომ არ ამგონია, მაგრამ არც მე არ გონია ხვალზე, მაგრამ ეს ფრიზი თუ გაგრძელდება და ომი ერთი თვის განმავლობაში და ვერ ვნახეთ რუსეთის განსაკუთრებული წარმატება, მე მაინც არ გამოურიცხავ ამ სცენარს. და მეორე, ამ ორიდან გამომდინარე სრულიად არც ეს არის გამორიცხული, რომ შიგნითვე მოხდეს ჩვენ თუ ჰიტლერს ვადარებთ, ჰიტლერის შემთხვევაშიც რამდენიმეჯერ იყო მისი მკვლელობის მცდელობა წარუმატებლად, მაგრამ იყო ესეთი მცდელობები, ასე რომ საკმაოდ ისეთ ჰომოგენიზირებულ ჯგუფშიც კი შეიძლება რაღაც ესეთი მოხდეს. თავის გადარჩენის სინდრომი ჯერჯერობით არავის არ გაუქმებია. რაც შეეხება ახლა ერთი კიდე საზოგადოებრივ გაცხოვებს, ძალიან ვაკვირდებოდი ახლა ყველანი აქ ვინც ვარ, ქონია რუსეთის თემებთან შეხება და რუსებთან და სოციალური ცელები კარგ რაღაცა შვება, ხო? ანუ რომ აკვირდები რა რეაქცია. პირველი დღეები მართლა უგზნობდი, რომ შოკი იყო და მაინც და მაინც ამ ექსპერტულმა საზოგადოებაც არ ეცოდა რა ერთვა, მაგრამ ერთგვარი მოღონიერება და გადალაგება მოხდა ბოლო დღეების განმავლობაში. ნარატივი არის ესეთი, რომ ომი გარდაუვალი იყო და სხვა გზა აღარ არსებობდა ხშირ შემთხვევაში, ან მეორე, ну შეიძლებოდა ასე ვთქვათ ამ ომის რაღაცნაირად არ ეს ომი შეიძლებოდა არ მომხდარიყო, მაგრამ რახან ომია, ჩვენ სახელმწიფოს ვერ უსურვებთ დამარცხებას და ჩვენ ახლა ბოლომდე უნდა ჩვენი ასე ვთქვათ სახელმწიფოს მეტაურის გარშემო გავერთიანდეთ. ეს ნარატივი ამიტომ არ არის ასე ვთქვათ და რუსულად ვერო თქვათ პარაჟენჩესკი ნასტრაენია საყოველთაო, ანუ დამარცხების სათვის განწირულობა ჯერ არის გრძნობა, არ არის აქ თავის მოტყუება საჭირო. თუმცა მე მაინც მეჩვენება, რომ ეს დასავლეთის ესეთი დგომა ნამდვილად ცოტა გასაკვირვი იყო და სწრაფი იყო,
აქ რამდენიმე სიტუაცია დავთა დასავლეთის კონტექსტში, ნუ თუ ვინმე ესე შეძლებდა მარტო გამოთხიზებას, მე ვფიქრობ გზელვადიან პერსპექტივაში ძალიან ცუდი რამ ითამაშა თავისივე უნდაც იგივე რუსეთის ინტერესებიდან, სხვანაირად შეიძლებოდა იგივე უკრაინაში და სამეზობლოში მოქმედება. დღეს მის გარშემო გაერთიანდა მის ძინააღმდეგ ყველა, ნუ ყველასთვის სასიამოვნო ჩვენ შემთხვევაში ამბავი იყო გერმანიის თქვათ პაციფიზმის თქვათ გადახედვა. მე არასოდეს, ნუ არ ვიცი, არასოდეს თუთის თქვა, მაგრამ არ ვიცნობ რა მქონია გერმანელებთან და სხვადასხვა ადამიანის აზრებსაც გავცნობილვარ, არისო ეს მხოლოდ გერხარდ შროდერის მერკანტილური ინტერესები, თუმცა ბიზნეს ჯგუფების ინტერესები მე მგონი თამაშობდა მნიშვნელოვან როლს. მე მაინც გონია რომ ნამდვილად იყო სხვა ტიპის აღქმაც და იგივე თქვათ არასწორი გაგება ამ ოსტერ პოლიტიკის, ანუ აღმოსავლეთის პოლიტიკის და რა თქმა უნდა ის კომპლექსები, რომელიც გერმანულ საზოგადოებას ჰქონდა უნებრივად მეორე მსოფლიო ომის თქვათ მემკვიდრეობიდან გამომდინარე. დანარჩენებს ახლა მაინც და მაინც დიდი გამოფხიზლე, მე მგონი გერმანიის პოზიცია იყო აქ გადამწყვეტი, იმიტომ რომ ბალტიელები, პოლონელები, ჩეხები და ამ შემდეგ ისეაც გამოფხიზლებულები იყვნენ, ბრიტანეთი ყოველთვის ფხიზლად იყო მიმართულებით, ჩრდილოეთ სკანდინავიის ქვეყნები პოზიცია ჩვენ ვიცით და საფრანგეთიც არ იყო ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ 2008 წელს ეწინააღმდეგებოდა თქვა იგივე ჩვენს მიღებას ნატოში, მე მგონი მაინც რაღაც გარკვეული ჩიშები რუსეთთან მიმართებაში ყოველთვის არსებობდა. ამიტომ აი დღესაც ვაკვირდებით ევროკავშირის კონტექსტშიც რა საუბარი არის უკრაინასთან მიმართებაში, ამიტომ ნუ ნამდვილად შეეძლო და ხო კიდევ მნიშვნელოვანი ფინეთის და რიგი ქვეყნების თუნდაც იგივე შვეიცარიის და ავსტრიის პოზიციაც ძალიან საინტერესო იყო, რომლებმაც საერთოდ თვისობრივად გადასხედეს თავის პოზიციონირებას და ფინელებიც მიისწრაფიან უკვე ნატოსკენ. ამიტომ კი აქ ცალსახარო აბსოლუტური გადახედვა ხდება რუსეთთან მიმართებაში პოლიტიკის და მე მაინც გონია რომ ამ შემთხვევაში ბატონ გიას დავეთანხმები, ალბათ შეიძლება ცივი ომის რკინის ფარდაზე უარესი ფარდა მივიღოთ თუ და არანაირი აი არც ჩანს აი სამწუხარო ის არის მომავლის კონტექსტში, როდესაც საუბრობთ რომ აი ეს ეგრეთ წოდებული face saving-ი, ანუ saving-ი, ანუ სახის გადარჩენის მოდელი, აი მეც და მე მგონი ყველა მაგაზე ფიქრობთ რომ რა შეიძლება ისეთი მოდელი იყოს, რომ პუტინი თან დამარცხდეს, მაგრამ ისე დამარცხდეს, რომ ეს დამარცხება შიგნით რაღაცნაირად გაყიდოს გამარჯვება და სახე შეინარჩუნოს და რაღაცნაირად უკრაინის დატოვოს ან რაღაც ვთქვათ დუგასკი დონეცკი შემოიფარდოს. ესეთი მოდელი ჯერ არ ჩანს სამწუხაროდ და ამიტომ ნაველობოთ რომ კიდე გაგრძელდება, ბოდიში ცოტა გამიგრძელდა მეც საუბარი. მადლობა გიორგი, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ძალიან რთულია პროგნოზი, თუმცა ალბათ იმის აღნიშვნა, რომ სხვა ისტორიული კონტექსტებისგან განსხვავებით რუსეთი განსაკუთრებულად გამოფიტულია ეკონომიკურად, ასე თქვა დისკურსულად თუ პოლიტიკურად, მგონია რომ ეს მას აზიანებს ამ პროცესში და გარკვეული ოპტიმიზმის საფუძველიც სადღაც არის. ხო, ნუ მგონია რომ ამ საკითხებს ამჯერობა შეიძლება რომ კიდე ჩაღმავდეს, მაგრამ ახლა ჩვენი მსმენელებიც ბევრს იწერებიან ამ თემაზე, ალბათ ქართულ კონტექსტს უნდა დაუბრუნდეთ მაინც. ხო, და ალბათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რომელიც უნდა გავარჩიოთ, ეს არის როგორი
იყო წინა ხელისუფლების და ამჟამინდელი ხელისუფლების პოლიტიკა რუსეთთან მიმართებით, ხო, გარკვეული ეჭვები, კრიტიკა ქართული ოცნების პოლიტიკასთან მიმართებით პრინციპში ჩვენ მუდმივად ქონდა, ხო, ეს უკავშირდებოდა თუნდაც ყირიმის ანექსის ფონზე სანქციების არშეერთებას 2014 წელს, ეს უკავშირდებოდა თქვა იგივე პრორუსული პოლიტიკური ძალებისთვის გარკვეული ლეგიტიმაციის მიცემას და პოლიტიკური თუ სამართლებრივი იმუნიტეტის მიცემას, ეს უკავშირდება ეკონომიკურ ურთიერთობებს და ზოგიერთი მიმართულებით მიჯაჭვულობას რუსეთის ბაზართან, რომელიც დივერსიფიცირების ეკონომიკურ სტრატეგიაშიც არჯდებოდა, თქვა ეს არის ექსტრადიციის შემთხვევები და სიცხე სამართლის სფეროში ღია ფორმალური თანამშრომლობა ასე ვთქვა რუსეთთან და ასე შემდეგ, ხო? იგივე გარკვეული დისკურსული ანალოგიები, ხო, როცა ხშირად ეს სკეპტიციზმი, რომელიც ევროკავშირის თუ ევროპული ინსტიტუტების მიმართ არსებობს და ძალიან ადვილად 2019 წლის შემდეგ შემოდის უკვე მართველი გუნდის პოლიტიკურ ენაში, დიპლომატიური ურთიერთობების გაუარესება და ასოცირების შეთანხმების შესრულების გზაზე ძალიან სერიოზული ჩავარდნები, ხო, ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება მოახერხოთ, მაგრამ ალბათ მთავარი აი ეს რაღაც ცივი წყლის ეფექტი ქონდა ბოლო პერიოდის განცხადებებს და რაღაცნაირად ალბათ საზოგადოების დიდ ნაწილს მაინც ამგვარი შემობრუნების მოლოდინი არ ქონდა, ხო? აი რითი და ეს დასაბუთება, რასაც ქართულად ცნება, გვთავაზობს დღეს დღეს იმაზრებთ თითქოს ისინი არიან ის მართველი ძალა, რომელმაც მოახერხა ომის არდაშვება და მშვიდობის შენარჩუნება, საუბრობენ ხო ეკონომიკური ურთიერთობებთან დაკავშირებულ ბენეფიტებზე და მათი შენარჩუნების აუცილებლობაზე, მაგრამ თითოეულ აი ამ არგუმენტს პრინციპში თავისი მეორე ახსნაც აქვს, ხო? და ამ თქვა ამ ნორმალიზებას ძალიან ბევრი პოლიტიკური და სხვა შედეგი, თუნდაც კონფლიქტების და კონფლიქტის რეგიონების თვალითაც რომ შევხედოთ, არ მოყოლია, ხო, საქართველოს მთავრობა მარტივი საკითხების მოლაპარაკებასაც კი ვერ ახერხებს, ვთქვათ, დეფაქტო მთავრობებთან თუ რუსეთთან, ეს იქნება, ვთქვათ, იგივე უკანონო დაკავებების საკითხი, ჰუმანიტარული კრიზისები თუ ასე შემდეგ. ანუ სინამდვილეში ეს მშვიდობა ღირებული და შინაარსიანი არ არის, ხო? და დღეს კიდევ უფრო არის რეალობა ვნახეთ, როცა მშვიდობის სახელით სუვერენული ლობის დათმობის წინაშე დავდექით, აი სუვერენულობის პოლიტიკურ და ასე ვთქვათ მორალურ მხარეს თუ შევხედავთ, რომ აღარაფერი ვთქვათ მის სამხედრო თუ ეკონომიკურ მხარეზე, ხო? ამიტომ აი როგორ აღწერთ აი პარადიგმულად ამ ორი მართველი ძალის პოლიტიკას რუსეთთან მიმართებით და რა არის ის ბოლო პერიოდის განცხადებები, როგორ აღწერთ თქვენ აი ბოლო პერიოდის განცხადებებს, რომელიც უკრაინის კონფლიქტთან დაკავშირებით გამოჩნდა. ბატონო ბატა თქვენთან. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ჩვენ საზოგადოებაში, განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში თეორად გაიზარდა საქართველოს ასოციაციები 2008 წელთან. პირადად მე და შესაძლოა ნაცნობ მოძრაობასთან. პირადად მე მიმაჩნია, რომ არ არის ახლა დღეს წორი, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ არის თქვენ კითხოს პირდაპირ არ ეხება, ეხება რაც საზოგადოებაში არის, რომ აი ჩვენ მაშინ მართლები ვიყავით თურმე 2008 წელს. მე ყოველთვის ვიყავი ძალიან პრინციპული და ქლო კვალიფიცირებული ოპონენტიც კი ნაცნობი მოძრაობის, რომ არ მომხდარი 2008 წელი და დღემდე ვიყავი ყოველგვარ კრიტიკული, იმიტომ რომ ყოველგან ცდილობა რევიზია, რომ თურმე ყველაფერი შედარებით კარგიც იყო და არა ისე როგორც გვიხატავენ ოპონენტები, მე არავარ არ ვეთანხმები და ვთვლი რომ ბევრი შეცდომები დაუშვა მაშინ ნაცნობი მოძრაობა, მაგრამ დღეს ამაზე ლაპარაკი არ ვიმაჩნია სწორად. არათუ დღეს არ ვიმაჩნია სწორად, უკვე აღარც მიმაჩნია სწორად, იმიტომ რომ დრო გავიდა და რუსეთი შეიცვალა და მაშინ მართლაც ბევრი შეცდომები დაშვებული იყო, მაგრამ ამას დღეს ჩვენ ვერ უშველით. ვერ უშველით, იმიტომ რომ ქართულ ოცნება ამას იყენებს, თქვათ ასე, ნაცნობ მოძრაობის წინააღმდეგ და რა სიტუაციის გამოსასწორებლად. და იმიტომ მე ბოლოს 3 წელია, როცა აგვისტო მოდის, მე აღარ ვერთვები დისკუსიებში რა მოხდა აგვისტოში. იმიტომ რომ ნებისმიერი გამოსვლა, ნებისმიერი სამართლიანი კრიტიკა ნაცნობ მოძრაობის მიმართ უკვე გამოყენებულია ინსტრუმენტი ნაციონალობის მოძრაობის მიმართ და არა
კონფლიქტის მოგვარების მიმართულებით, არა შერიგების მიმართულებით. ამიტომ ჩემი მრავალი პრეტენზია ნაცვლად მოძრაობის მიმართ დარჩენილია, გაათკეცებულია, არც ერთი ეჭვი არ ვეპარება და მზათავარ დახურულ პირობებში და მეტი ფაქტები და მეტი არგუმენტებით ველაპარაკო ნებისმიერ ოპონენტს, მაგრამ არ დღეს მითუმეტეს არა ამის დრო და მითუმეტეს არც მომავალს იმდენ წარსულია და დღეს გაიხსნა მშვენიერი პირობები და მშვენიერი, მაგრამ მაინც მშვენიერი სარკმელი და კარებიც და ჭიშკარიც, რათა ქართულსაც გამოასწოროს ის შეცდომები, რომელსაც ის თulis რომ ნაცვლად მოძრობა მოდესღა დაუშვა 2008 წელს. ამას არაკეთებს და იყენებს ამას როგორც ინსტრუმენტს ნაცვლად მოძრობის წინააღმდეგ. ამიტომ მიმაჩნია რომ მთელი ყურადღება გატანილი უნდა იყოს ქართულსაზე, მის პოლიტიკაზე, როგორ მუშაობს და ის უკვე წარსული. და ეს არის მეზე დამოკიდებული ფაქტი. მიუხედავად ამისა, რაკი თქვენი კითხვა არის და მე დავთანხმდით თქვენს თქვია ამ მონაწილეობაზე, ვიტყვი რომ თქვია პრინციპული განსხვავება, რა თქმა უნდა, ორ სიტუაცია შორის, ნაცვლად მოძრაობის პოლიტიკა ეს იყო თქვია ყოველთვის აღიზიანე და მიიპყარი ყურადღება რომ სოფლიო დაინახოს თუ რა არის, რა აგრესიულია რუსეთი, რა თქვია მონსტრია. მითუმეტეს ეს წინასაჩვენ კამპანიებში და კარგად გამოიყენებოდა ამერიკის არჩევნებში და სოფლიო ჩუდა გვეხმარება. იმიტომ რომ თავარია როგორმე გამოიყვანოს წობიდან რუსეთი და ეს იყო რა თქმა უნდა ძალთვალსაცემი, უამრავი პროვოკაციების, ჯარისკაცების დაპატიმრებები, ალყის შემორტყმა რუსულ ბაზებზე თუ გახსოვთ თუ იმაზე შტაბებზე როცა დაიწყო რაღაც დემონსტრაციული ასეთი ქცევები, მანქანების დაპატიმრებები, ეს გეუბნებით 2008 წლამდე მშვიდად ადრე. ასე მოვიდა ნაცვლად მოძრაობა და ეს იყო მისი სტილი, მუდმივად ასე მოქმედებდა. გაღიზიანების პოლიტიკით და ყურადღების მიპყრობის პოლიტიკით. და ყველა იმ სამშვიდობო მიმართულების ჩაგდებით, რაც იყო ეს ქვია სოციის ხელშეკრულება, ეს კაკა და ეს რაღაც დამცინავი დამოკიდებულებები, ყველა ეს ინსტრუმენტები, რომელიც არსებობდა, ხელშეკრულებები, შეთანხმებები, სტრუქტურები, მუშაობა, სხვადასხვა პროექტებზე, აფხაზურ მხარეზე თუ ოსურ მხარეზე, ყველაფერი იყო ეჩქვეშ დაყენებული, დაცინვისაგან იყო და პრაქტიკო საბოლჯავში განადგურებული იყო. იმ იმედით რომ დასავლეთ ჩვენ დავაჯერებდით ჩვენი არგუმენტებით, მინიმუმზე იყო დაყენებული და პრაქტიკულად გაკა სამშვიდობო პოლიტიკა აფხაზურ და ოსურ მხარეებთან და მთელი ენერგია გადავიდა რუსეთის აგრესიის გამომჟღავნებაზე, გამოწვევაზე, გაღიზიანებაზე და რა თქმა უნდა უკვე ეს გამოჩნდა უკვე ქართლოსნებაში, როცა რადიკალურად განსხვავებული პოლიტიკა შესთავაზა წინასაარჩევნო კამპანიის დროს ქართლოსნებამ ხალხს, მე ვიყავი ჩართული ამაში და რადიკალურად სხვა რამეს ვამბობდით, რომ არ შეიძლება რუსეთის გაღიზიანება, ზოგ იგულისხმებოდა ის არ გაღიზიანება, რასაც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ ვალპარაკობთ არ გაღიზიანებაზე, ეს რაღაც ჰიპოთეტური თეორია კი არა, რაღაც გამოყვანილი ლაბორატორიაში. ეს არის არ უნდა ვაკეთოთ ის, რასაც ვაკეთებდით, ეს ხურჩაში ავტობუსების დაწვა, ეს სანაკოების ავტოები, თქვია ექსპორტის აფეთქება საეჭო ვითარებებში და სამივლის რომას მე მოყვა მიგვიყვანა რვა უამრავი ფაქტები ესეთი, რომელიც ჯობია რომ დღეს არ ვლაპარაკოთ, იმიტომ რომ ამას კარგი არაფერი არ მოყვება, იმიტომ რომ ყველა დავრჩები ჩვენს ადგილზე და ამ დროს უკრაინა გაგუშვება ხელი და ჯობია, ამიტომ ამ მიმართულებით კონდეს ურთიერთობა. ხოლო ქართლოსნების ქართლოსნების პოლიტიკა გასხოვდა ორი ნაწილისგან შედგება. კოალიცია ქართლოსნება და ქართლოსნება საკუთრივ. და მართლაც კოალიცია ქართლოსნების დროს მართლა იყო აგაღიზენის პოლიტიკა, მე თვითონ ვიყავი ამ პოლიტიკის ერთ-ერთი თვისებად გამშხერებელი, თუმცა არა ინიციატორი, იმიტომ რომ ეს მაინც მოდიოდა პრემიერ-მინისტრ ივანიშვილიდან მაშინაც და ეს მომენტი იყო, მაგრამ მე ვეხრობოდი, მაგრამ არ ხა მეტნაკლებად რაღაც პოლიტიკური განათლება რაღაც მეცნიერებაში რაღაც ამიკითხავს ბოლოს და რაღაც თვით და აგაღიზენება არის მოქმედება თან. აგაღიზენის პოლიტიკა მოქმედების პოლიტიკა, როგორც აზერბაიჯანი მოქმედებს, ხო? განახორციელა რაღაც პოლიტიკა ყარაბაღში, ეს არის რაღაც პოლიტიკა, ეფექტური პოლიტიკა იყო, ისე რომ არ გააღიზიანა რუსეთი და თურქეთის პოლიტიკა წმინდა წმის არ გააღიზიანების პოლიტიკაა. არ გააღიზიანა და იმოქმედა და არსებითად ერთვება კავკასიის საკითხებში და არსებითად ჩემი აზრით რუსეთის ბოლო ზარი, შიში ზარი, პუტინის ბოლო შიში ზარი ეს იყო ყარაბაღში შარშანწით გავრცელებული მოვლენები, როცა მიხვდა რომ უკვე კარგავს იმ მონოპოლს, რომელიც 100 წელს უკვე თურქეთი გააგდეს მოსკოვის და ყარსის ხელშეკრულებით და დღეს
20 წელს დაბრუნდა აზერბაიჯანის საშუალებით და გააძლიერა აზერბაიჯანის კომპონენტი ყარაბაღში. მე მგონი აქედან დაიწყო პუტინის უკვე საბოლოო შეტევისთვის მზადება. შემოსაზრება ამის ძნელი ამის დაკითხება, მაგრამ აშკარად ჩა სხვადასხვა მერ განცხადებებში და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით უკვე ჩვენი პოლიტიკა არ არის არ გაღიზიანების პოლიტიკა. ჩვენი პოლიტიკა არაფრის პოლიტიკა, ანუ არ უმოქმედობის პოლიტიკა, იმიტომ რომ თუ ჩემი პოზიცია რომ არ გაღიზიანება მოქმედება, აქ არაფერი მოქმედება არა. და ამოცანა არის ერთი რამ, რომ აშკარად მე მგონი რომ არსებობს რაღაც გარკული ბმები მაინც რუსულ პოლიტიკასთან, მაგრამ თავარი წამყვანი ენერგია ეს არის ხელშეკრულებაში ყოფნა ქართული ოცნების და ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც მზად არის აიტაროს, მიიღოს ეს არაფორმალური მართლობა და ეს მუდმივი სწრაფვა იყოს ხელშეკრულებაში, თუ ვინმე ამას აიტანს და მიიღებს, ეს არის რა თქმა უნდა რუსეთი, ამიტომ მე მგონი რომ რუსეთთან ორჯერადი ბმა არის ქართული ოცნების, ეს პირველ რიგში ხელშეკრულებაში ყოფნის სურვილი და რუსეთი ამას მიიღებს, თუ ის იქნება, თუ ის არ დაუპირისპირდება და მისი პოლიტიკა არ იქნება განსხვავებული რუსული პოლიტიკისაგან საგარეო ურთიერთობებში და მე მგონი ამ მიმართულებით ჯდება დღეს საქართველოს ქართული ოცნების პარტია ქართული ოცნების პოლიტიკა რუსულ კონცეფციაში, კონტექსტში, ამიტომ მათთვის მოულოდნელი იყო მაინც როგორც რუსეთის უსაყმოსთან მოულოდნელი უკრაინის წინააღმდეგობა დღეს მიმდინარეობს. უსამართლოა განცხადება გააკეთა, რა აზრი აქვს ჩავერთოთ იმ აქვია პროცესში, რომელიც წინასწარ განსაზღვრულია. ანუ წინასწარ განსაზღვრული არის თურმე, რომ უკრაინა დამარცხდება. ანუ მიმდინარეობს თავში ეს დალექილი, ეს იცის მან, რომ რუსეთი უკრაინა დამარცხებულია, ამიტომ რა აზრი აქვს წინასწარ ჩვენ გავწიროთ ჩვენ თავი, როცა აშკარა ჩანს, რომ ძალიან ბევრი პარამეტრებით უკრაინის გამარჯვების შანსები არსებობს. ან გაწელოს დრო დიდხანს იყოს, დიდხანში გულიცხობ ერთი რამოდენიმე თვიდან 1-2 წელამდეც კი, თუ მართლაც უკრაინელები დაიჯერებენ თავის ძალას და პარტიზანულ ბრძოლებში გადავლენ, თუ კიევი დაკარგეს, ეს იქნება დიდი ტრავმა, მაგრამ უკვე მთელი ენერგია გადავა დანარჩენ უკრაინაზე და ერთი ქალაქის დაცვის აღარ იქნება დახარჯული ამდენი ენერგია, რა ამიტომ კიევის დაკარგვის, თუ ზელენსკი არ მოაწერა ხელი კაპიტულაციას, დარწმუნებული ვარ, რომ ბრძოლა გაგრძელდება მაინც საბოლოოდ ძალიან სისხლმღვრელი, დამანგრეველი, მაგრამ მაინც უფრო უკრაინის გამარჯვებისკენ და არა რუსეთის გამარჯვებისკენ, თუ რა თქმა უნდა ეს სერიოზული მასირებული ეკონომიკური სანქციები არათუ შესუსტება, არამედ გაძლიერდება. ეს შესუსტება და გაჩერდება ხოლმე შემთხვევაში, თუ ზელენსკი ხელი მოაწერა კაპიტულაციას. მაშინ მთელი სოფლიო ამოისუნთქებს, არავის არ უხარია ესენი სანქციები, მაგრამ თუ უკრაინა აპირებს ბრძოლის გაგრძელებას, ვერავინ ვერ შეეწინააღმდეგებას. ამ ფონზე ჩვენ დავიჯერეთ, რომ ქვია, რუსეთი არის ძლიერი, რუსეთი იმარჯვებს, ამიტომ ჩვენ ამ კონცეფციაში ვართ. არა რუსეთის გვერდში ვართ, არა ამ კონცეფციის გვერდში ვართ. თუმცა რუსეთის გვერდში რომ ვართ, ეს ფაქტია და ამაში ორი აზრი არ არსებობს. ამიტომ ჩვენი პოლიტიკა არ არის არანაირად ჩამოყალიბებული, რა გვინდა. ჩვენი პოლიტიკა რომ როგორმე არავის ბორბლებში არ მოხვდეთ. არ მოხვდეთ და ეს არის ძალიან გულდასაწყვეტი, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო დღეს არის თქვათ ასე უკრაინის გვერდში და იქ არის სიმართლე, იმიტომ რომ ეს არის აგრესიის წინააღმდეგ, ეს არის ოკუპაციის წინააღმდეგ, ეს არის საერთაშორისო სამართლის წინააღმდეგ განხორციელებული შეტევა, და ეს არის მხოლოდ უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებული შეტევა და შესაბამისად ჩვენ უცნაურად საბჭოთა პერიოდშიც კი, ბოლშევიკურ საქართველოს პერიოდშიც კი ჩვენ აღმოჩნდით ჰიტლერის წინააღმდეგ, ანუ ნათელი მხარის წინააღმდეგ და დღეს ჩვენინებით აღმოჩნდით სიბნელის მხარეს. რაც რა თქმა უნდა ცივილიზაციური გამოწვევაა ჩვენი და მე მგონი რომ ეს არის უდიდესი შეცდომა და ერთი ხელისუფლების, ერთი პარტიის სურვილს შეინარჩუნო ძალაუფლება, რა თქმა უნდა, არ უნდა გადავაყო საქართველოს მომავალი, ამიტომ მე მგონია რომ ჯერ კიდე პროცესები არ გამოკვეთილა ფინალისკენ. ანუ მე მაინც იმედი მაქვს, რომ გამარჯობა შედგება რაღაცნაირად ცივილიზაციისა, საერთაშორისო სამართლისა და მე მგონი რომ რუსეთს მოუწევს უკან დახევა უშინდელმა მოლაპარაკებებმა. გარკვეული ნიშნები გამოაჩინა, რუსებმა ვერაფერი ვერ თქვეს და არ თქვეს სპეციალურად, მაგრამ უკრაინელებმა თქვეს, რომ რაღაც ლაპარაკი იყოს ცეცხლის შეწყვეტაზე. თუ ცეცხლის შეწყვეტაზე დაიწყეს ლაპარაკი, ეს იმას ნიშნავს, რომ უკრაინა გაიყოფა შუაში, არ მარტო დონბასზე, მაგრამ რაღაც დარჩება დემოკრატიულ უკრაინას და რაღაც დარჩება ალბათ რუსეთის მარიონეტულ მთავრობას, ალბათ შეიძლება აქეთკენ წავიდეს. ნებისმიერ შემთხვევაში თუ უკრაინა მთლიანად არ დანებდება და რაღაც ნაწილი მაინც დარჩება, ეს იმას ნიშნავს, რომ გაგრძელდება სანქციები და გაგრძელდება რუსეთის, რა თქმა უნდა, შესუსტება და მე მგონი რომ ალბათ ეს უფრო პერსპექტივა და ამ დროს ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ სადავართ.
დემოკრატიული უკრაინის მხარეს ავარ თუ მარიონეტული უკრაინის მხარეს ავარ თუ აქეთკენ წავიდა ყველაფერი. დიდი მადლობა. არჩილ, შენთან გადმოვალ შემდეგი იგივე კითხვით პრინციპში, ხო, აი ჩვენ ნამდვილად გვაქვს ეს მუდმივი ეჭვი, ხო, საქართველოს ხელისუფლების პოზიციები, ეს არის რაღაც გამოცდილების შიშებით ნაკარნახები თუ რუსეთთან დაკავშირებული რაღაც პირდაპირი გეოპოლიტიკური განზრახულობით ნაკარნახები, ეს არის ძალაუფლების გადარჩენის ინტერესით მოქმედება, ხო, და ჩვენ ახლა ხედავთ შიდა პოლიტიკური წახნაგები თუნდაც ომის თემაში როგორ შემოყავს ხო ცნებას თუ ისევ და ისევ საგარეო განზრახულობა ხო საგარეო პოლიტიკური განზრახულობა აი ამდენი ცვლილებების შემდეგ რასაც ბოლო დღეებში ხედავთ ხო ამ განცხადებების ფონზე თქვენი განწყობები თუ შეიცვალა და რა ახსნა გაქვთ როგორია საბოლოოდ თქვენი ადრეთ საქართველოს ურთიერთობა რუსეთთან? მადლობა თამთა, ეს ისე რაღაცა ტავტოლოგიასავით გამომდის, იმიტომ ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე სულ რაღაც ეთორიკული სიმე მგონი. იცით, მე თქვენს ნებართვით ჩემთვის მივიცანო უბრალოდ ნახევარი წუთი დაუთმო და მინდა ეთორი მოსაზრება გამოვთქვა. Ну, ჯერ პირველ რიგში წორეთ თქვით, რასაც მე ვამბობ, ეს არის ჩემი დაკვირვებები რუსეთზე და იმას რასაც მე მეუბნებიან და რა ჩემი პოზიცია ზოგადად. როგორც მეცნიერს მეჯულებული ვარ თქვა ის, რაც რეალურად ხედავ ჩემი აზრი და რასაც მეუბნებიან. მეორე მე უბრალოდ ვერ დავეთანხმები და არ შემიძლია დავეთანხმო მოსაზრებას, რომ დღევანდელი პუტინი არის ჰიტლერი და რუსეთი არის ფაშისტური გერმანია. იმიტომ ეს რომ ასე იყოს, ეს ისე იმასო ჩვენ უნდა მოვიძოთ მე სამი სოფლიო მისვის პირველი. ეს ისევს იმას რომ რუსეთში უნდა იყოს ნაციონალური იდეოლოგია, უნდა ედევნებოდნენ სხვა ნაციები, უნდა მიდოდეს მათი ჟლეტვა. გარდა ამისა, ეს ისევს იმას რომ უნდა პირიქით რუსეთის დენაციფიკაცია მოხდეს და ეს ისევს რომ უნდა ვაღიაროთ რუსიერი დამნაშავედ, რასაც ოლოფ შოლცი პირიქით ეწინააღმდეგება. ამ ყოფნიდან გამომდინარე, გარდა ამისა, ეს ისევს იმას რომ პუტინი არ განვითარებულა როგორც პოლიტიკოსი. მე ამას უბრალოდ ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ წლებია ვაკვირდები ვლადიმერ პუტინს როგორც პოლიტიკოსს. ის იცვლებოდა დაწყებული იმით, რომ თქვენ გახსოვთ მისი განცხადება ჯერ კიდევ წიშოჩე მოვიდა ხელისუფლებაში, რომ მზად იყო ნატოში გაწევრიანებისთვის და ევროკავშირში გაწევრიანებისთვის და დამთავრებული იმით, რომ საბოლოოდ გაწყვიტა კავშირები დასავლეთთან და ფაქტობრივად განაცხადეს, რომ რუსეთი არის აცაზი, არც ევროპა, რუსეთი არის ევრაზია, ამაზის მეშად მოსმენილი არაერთხელ. ანუ მე ამას უბრალოდ ვერ დავეთანხმები, მე ვერ ხედავ ამის წინაპირობებს. მე ვფიქრობ, ძალიან დიდი შეცდომა და იმის დაშვება, რომ პუტინი ადოლფ ჰიტლერია, გინდა სტალინი და ლენინი. პუტინს რომ რუსეთს აქვს რევიზიონისტული პოლიტიკა, რევიზიონიზმი ყველა ისტორიის პერიოდში არსებობდა, მამას არის ის იმას, რომ ეს ადამიანი ჰიტლერია, სტალინია, პუტინია. ეს არის პუტინი, მას აქვს თავისი ხედვა და მას შეხედულებები. რევიზიონიზმის გამო მამის შედარება ჰიტლერთან ჩემი აზრით გადაჭარბებულია. რაც შეეხება ახლა დღევანდელ საქართველოს, მე ვფიქრობ, ბატა ზაქარიაშვილმა ძალიან კარგად ახსნა სინამდვილეში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართვის პოლიტიკა. მე აქ ვერაფერს ვეღარ დავამატებ, იმიტომ რომ ეს იყო და ჩვენ ვისაუბრეთ წინაზე, ეს იყო გაღიზიანების პოლიტიკა. ეს იყო ფოტოდ მე ვისაუბრე წინაზე და მოკლედ ვიტყვი იგივე, სას ჩემი აზრით იყო მიხეილ საკაშვილის პერიოდში, იყო გადატვირთვის მცდელობის პოლიტიკა. ბატონი პაატა მაშინ იქ აქტურად იყო, მე მახსოვს ამ ყველაფერში დაანკარეთის ჩემზე კარეთის ეს ყველაფერი. ამიტომ მე აქ სიახლეს არ ვიტყვი, იყო გადატვირთვის პოლიტიკა 2004 წლის აგვისტომდე. პირველი ვიზიტი რუსეთში იყო მოსკოვში გაცხადებული და იყო რაც შეთანხმებებიც. მერე მოხდა ჩავარდნა შეხვედრებში 2004 წლის აგვისტოს შემდეგ, ფაქტიურად ეს გადატვირთვის პოლიტიკა დასრულდა და წავიდა წაქეზების და გაღიზიანების პოლიტიკა. ყველა არსებული მეთოდი ცდილობდა მიხეილ საკაშვილი რომ რაჩემ უფრო მეტი ზიანი მიეყენებინა შეურაცხყოფა რუსეთისთვის და იმედი ჰქონდა და მე მახსოვს არაერთხელ იყო გაცხადებული რომ დასავლეთი მოემოქმედა რამეს და მეც საძგეკოთ 2008 წელს ომის დროს მიხეილ საკაშვილს უკვე არ მახსოვს მას თუ რომელი მაგათანდოს ტვიტს ჰქონდა ნათქვამი რომ დასავლეთს ჩვენ მიგვატოვა. ამიტომ მოლოდინ იმისა და მეც გეტყვით ახლა როგორც მოქალაქე, როგორც არამეცნიერი, მეც როგორც მოქალაქე იმდენად ვიყავი დარწმუნებული მაშინ რომ დასავლეთი ჩაერთვებოდა რომ დიდი იმედგაცრუება განვიცადე მაშინ. ამიტომ ეს ამაზე პატა ზაქარიაშვილმა ისაუბრა აღარ უსაუბრა. რა შეიძლება დევანდელ ხელისუფლებაზე? მე არა, მე ჩემი აზრი არ შეიცვალა თამთა. მე გეტყვით, აი მარტივად ავხსნი რატომ. დღეს რომ ჩემი მე როგორც მოქალაქე შემდგა თქვა
რომ მე წლები ახმას არავდო ვერ ქართულ უცნებას, იმიტომ იმაჩი რომ ბოდღისნი არ არიან ამ ხმის, სიმართლე გითხრათ. ეს ჩვენ შორი დარჩეს და იმ აუდიტორებს რომ ზამავს უყურებს, მაგრამ დღეს რომ საქართველოში ყოფილიყო, რასაც თქვენ ამბობთ, პრორუსული ან პუტინთან პირდაპირ კავშირზე, ან დიდ კავშირზე მყოფი ხელისუფლება, რომელიც აკარგებს საქართველოს უერთეს, მე თქვენ გარწმუნდეთ დასავლეთი მოქმედებს და მე უბრალოდ ვერ დამეჯერება, რომ დღეს საქართველოში შეიძლება იყოს ესეთი ხელისუფლება და დასავლეთის წარმომადგენლები, მაგარი თანამდებობის წარმომადგენლებზე ვაუბრობ, მე ვაუბრობ ზოგიერთ ეხლა ევროპარლამენტარზე, იმიტომ ევროპარლამენტში არავინ არავის არ უძღუდავს სიტყვის თავისუფლებას. იქ არის ინტერესთა კონფლიქტი, შეხედულებებიდან გამომდინარე, მეგობრობიდან გამომდინარე, ბოლოს ევროპარლამენტია და არაწმინდათა გაერთიანება, მოდით ესეც ვაღიაროთ. აქნა გამომდინარე, მე ეს ადამიანები სულაცხადებს, რომ საქართველო არის პროდასავლური მათი გაგებით, არის ერთგული დასავლური ღირებულებების მათი გაგებით და არ არის პრორუსული. მე უბრალოდ არ მჯერა მის და მე თქვენ შეგახსენებთ, რომ დავიდოთ ავტრის თორთები პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ საქართველოს თავბარი უდავოდ პროდასავლური და რომ ეს არ ყოფილიყო დასავლეთის მხარდაჭერა არ იქნებოდა. ეხლა რა შეეხება ზოგადად იმას, მე და წინაზე შეხვედრაზე სივილ ჯორჯიას რედაქტორმა კარად ისაუბრა, მე საერთოდ წინამდეგი ვარ აი ამ რუსო მანიაკობის რაღაც სვანად როგორ თქვა ეს, რომ ყველაფერს რუსეთს აბრალებენ ჩვენ სახელმწიფოში. ჩემს ესე დიდი ტრაგედია და ხას უსვას იმას, ამდენად კრიზისი არის აზროვნების ქვეყანაში, იმიტომ თქვენ სწორედ თქვით, ოპოზიცია ჩვენ დღეს ვერაფერს როგ თავაზობთ გარდა იმისა, რომ იმ მოსახლეობის ნაწილს, რომელიც მას არეთახმა ეძახის რუსეთის აგენტებს, ეძახის მთავრობას რუსეთის აგენტებს და ყველას ეძახის მოღალატეს და პირიქით, მთავრობა დღეს ოპოზიციას ეძახის მოღალატეს და მიტინგზე ყოფხალს ეძახის მოღალატეს. ეს ნიშნავს იმას, რომ სინამდვილეში ეს რუსო რაც მანიაკობა არის უბრალოდ წასული, რაც არის გამპირული, რომ უბრალოდ შესათავაზებელი არაფერი არ არის და მე თქვენ შეგახსენებ პატა ზაქარიაშვილი არ მოწეს აი ტყუილის ხელისუფლებას, რომ ომის შემდეგ უმალვე გრიგოლ ვაშაძემ წერილი მიწერა რუსეთის კულტურის სამინისტროს, სადაც სწორდა გაცვლით პროგრამებს. ეს ხო კონფიდენციალური საბუთი. ანუ მე ამით ის თქვა მინდა რა თქოს, რომ ცუდია, კარგია, მეცნიერება არ შეისწავლეს სათუ ბოლტებას და სიკეთეს. მე ფილოსოფოსი არ ვარ. მეცნიერება და პოლიტიკურ მეცნიერებას შეისწავლის ტენდენცია, ხო? საქართველოში ვერც ერთი მთავრობა სხვანაირად ვერ მოიქცეოდა გარდა იმისა, რაც დღეს მოხდა და თუ მოიქცეოდა, საკუთარ ფეხში გაისურვდა და მე ამას გამოიყენებდა ოპოზიცია. ამით მე პასუხობ თქვენ შეკითხვას, რატომ არ უერთდება დღეს ხელისუფლება სანქციებს? იმიტომ სანქციების შედეგად დაბრალდებით ჩვენ უბრალოდ პოლიციას, რეგიონში მოქალაქეები. ეს ნებისმიერ ეკონომისტი ამას გეტყვით, რომ ეს ასეა. რატო მოხდა ეს? იყოს მიზან მიმართული თუ არა? მე ამაზე ზუსტად ვიდებატოთ რამდენი წუთს, მაგრამ მოგვიანებით, იმიტომ ეს ძალიან შორს არ გიყვანს, მაგრამ ამით ჩვენ საკუთარ თავს ვესვრით. გარდა ამისა არის შიში სერიოზული, რომ შეიძლება გავაღიზიანოთ რუსეთი და ეს არ არის ხუმრობა. ძალიან სამწუხაროა, ძალიან ბევრი ადამიანი იღებს შვიდობას, როგორ მოცემულობას, შვიდობა ხაბატო ბატონობა საქართველოში ეს არ არის მოცემულობა. ეს არის ის რაც ჩვენ ვიბრძოდით და ძალიან ბევრი ადამიანი დაუკარგეთ და რაც შეიძლება დავკარგოთ ნებისმიერ დროს. და მესამე, რა თქმა უნდა, ძალაუფლებაში დარჩენ ახლა ქართულ უცნობაში ბოლდაბო შეიძლება თქვენ უღალატოთ მოღალატეები, რადგანაც უცნობა შტერი ხალხი არის და პაპატონ პატას უპასუხოს, ეს ნებისმიერ ბიუროკრატის თავარი მიზანი არის ხელისუფლებაში დარჩენა. მე არ ვიცი ხელისუფლებას, რომელსაც არ სურს ხელისუფლებაში დარჩენა, ესეთ ხელისუფლება არ იქნება არასოდეს ხელისუფლებაში. და ამიტომაც არის სამი ფაქტორი. პირველი, რომ საკუთარ თავს ჩვენ ვესურვით, მეორე, რომ აქაც ვიტყვი, რომ წმენა არ არის დაახლოებით ქართულ უცნებაში, ევროპაში დანებს არ გავიჩინა წმენა, რომ სანქციები მოქმედებს. მეორე, ეს არის შიში იმისა, რომ ამით შეიძლება მართლაც პუტინი თუ გაგიჟდა, რის მე არ მჯერა, რაღაცა საფრთხე შეერთოს მშვიდობას. და მესამე, ეს არის ძალაუფლების შენარჩუნების სურვილი. აქ გავჩერდები თანდათ შეიძლება. რთულია რომ ზოგიერთ განცხადებას დავეთანხმო, თუმცა ხა მოდერაციის პოზიციიდან მაინც არ გამოვალ და პრინციპში ბატონ გიას მიუმართავ
შემდეგი იგივე კითხვით, ხო, ჩვენ შეგვიძლია რომ პრინციპში ბევრი ვისაუბრეთ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკის კრიტიკაზე და მეც ვიზიარებ, რომ დავმალო ეს კრიტიკა, თუმცა ვიზიარებ იმოსაზრებასაც, რომ ეხლა ამაზე მსჯელობის დრო არ არის და განსაკუთრებულ აქცენტებს ქართული ოცნების პოლიტიკაზე გთხოვდით. ხო, ეს მუდმივეს ბუნდოვანი ზღვარი, ეს არის გამოუცდელობა, შიშები, ძალაუფლების შენარჩუნების ინტერესები, ხო, არის თუ არა ეს თუ მეორე მხრივ რაღაც წინასწარ ჩადებული განზრახულობა რუსეთთან ურთიერთობის იმგვარი გადაწყვეტის, რომ საქართველო ევროპული აი ამ ორბიტიდან რაღაცნაირად გაქრეს ან დასუსტდეს. და ხო, თქვა იგივე არჩილმა რაზე თქვა, რომ განცხადებები კეთებოდა საქართველოს ევროპულ ორიენტაციაზე, ეს ნამდვილად ასე იყო, თუმცა მე არ ვიცი მომავალში როგორ განცხადებები გაკეთდება. ხო, იმიტომ რომ თვითონ დასავლეთმაც კი შეიცვალა ახლა რუსეთთან მიმართებები და საქართველოს ეს პოზიციები როგორ იქნება დანახული, თქვა იგივე ბრუსელიდან. ხო, ჯერ ამის გაზომვა რთულია და მგონი წინსწრებით თქვა ამის მაინც ესეთი ადვილი არ არის. მით უფრო რომ ბოლო დღეებში ჩვენ არაერთი სანდო ევროპარლამენტარისგან, არამხოლოდ პოლიტიკურად ანგაჟირებული ხალხისგან გვესმოდა ძალიან მძიმე კრიტიკა ევროპეიზაციის და ასოცირების პროცესზე. ბატონი, აქ თქვით. ხო, კარგი, მეც ვეცდები, რომ რაღაც საკმაოდ გაგვიგრძელდა ეს შეხვედრა და ძალიან ბევრი არ ვილაპარაკო. ნუ პატამ კი გითხრა, რომ 2008 წელზე არ ვილაპარაკოთო, მაგრამ საკმაოდ ბევრი ვილაპარაკა. მე არ გავიმეორებ ამას, ნუ შემიძლია ვთქვა, რომ რადიკალურად არ ვეთანხმები ბევრმის შეფასებას, მაგრამ ამას არ ჩაუღრმავდები მისაც და არჩილისაც. მე შემიძლია ვთქვა მხოლოდ, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის პროდასავლურობა და დასავლეთთან ინტეგრაცია, ეს იყო მისი, ასე ვთქვათ, იდენტობა, პოლიტიკური იდენტობა, რომელიც აერთიანებდა ამ გუნდს და აერთიანებდა მომხრეებსაც, ესე იგი ის არსებობდა ამის გარშემო. ეს არ გამორიცხავს იმას, რომ იყო ასთა სხვადასხვაობა იმავე დასავლელ აქტორებთან და ასე ვთქვათ ქცევა შეიძლება ქართული ხელისუფლების იმდროინდელი არ გავდა ევროპული სახელმწიფოს ქცევას, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ყოველშვაში ეს იყო პოლიტიკური გუნდი, რომელიც გაერთიანდა, რომელიც ხედავდა ამაში თავის მისიას და თავისი არსებობის გამართლებას, ასე ვთქვათ. რამდენად სწორად აკეთებდა ამას თუ არასწორად, ეს სხვა საკითხია, ამაზე დისკუსია შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ამის, როგორც თქვი, ეს ამის გარშემო არსებობდა. ქართული ოცნების იდენტობა არის რადიკალურად განსხვავებული, ეს იდენტობა არის ერთის მხრივ, რომ ჩვენ ვართ განსხვავებული ნაციონალური მოძრაობისგან და სხვები ვართ, და გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, ნუ მე ჩემი აზრით, ძირითადი დაპირება, პოზიტიური დაპირება, რაც ქონდა ქართულ ოცნებას, ეს იყო არა ის რაღაც აბსურდული რაღაცები, რომ ყველა სოფელში ქარხანა და უფასო ფული და კომუნალურების განახევრება და ასე შემდეგ, რომლისაც არ თვითონაც არ ჯეროდათ, მაგრამ ეს იყო ეს ცნობილი აზრი, რომ თან გავაგრძელებთ ევროპასთან ინტეგრაციას და თან ნორმალიზებას მოვახდენ რუსეთთან ურთიერთობის. Ну, машин ბევრი აკრიტიკებდა და მეც მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ ეს პრაქტიკულად შეუძლებელია, იმიტომ რომ რუსეთს აღიზიანებს სწორედ პროდასავლური პოლიტიკა, როგორც ასეთი, და არა რაღაც კონკრეტული ქმედებები ამის გარშემო. და მაგრამ, ну, ეს ელექტორალური აზრით იყო, ჩემი აზრით, ძალიან წარმატებული. ანუ ერთ-ერთი მიზეზი ყო შუაში, რის გამოც მას ბევრმა მისცა ხმა, არის ის, რომ აი დაწყნარდება ვითარება რუსეთთან ურთიერთობა. და ну პირველ ხანებში ყოველ შემთხვევაში გარედანაც ჩანდა როგორც წარმატებული, იმიტომ რომ ქართულ ოცნებაში იყვნენ ხელისუფლებაში ადამიანები, ვისაც მართლა სჯეროდა, ასე ვთქვათ, ამ პროდასავლური კურსის მართლა ჰქონდა ეს პათოსი თვითონ და ну რაღაც გარკვეულ ამ ხელისუფლებამ გააგრძელა აქტიურად ის პოლიტიკა ევროინტეგრაციის
სფეროში, ანუ ვიზა ლიბერალიზაციაზე ზრუნვა და ასოციაციის ხელშეკრულებას, რა თქვათ, ეს პროცესი გაგრძელდა საკმაოდ წარმატებით და რაღაც თითქოს გამოვიდა, რომ აი ეს პოლიტიკა გამოდის. მაგრამ ნუ ჩემი აზრით ეს ბოლო წლები და ეს ვითარება აჩვენებს, რომ ეს არ გამოდის და რაღაცნაირად არჩევანის წინაშე დგას ხელისუფლება. ახლა ამ ნუ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ აი ეს ხელისუფლება პრორუსულია თუ არ არის და მოალატეა თუ რა უნდა დაუძახოთ ამას. ნუ არსებობს რა თქმა უნდა ნუ შეთქმულების თეორიის დონე, რომ ბიჭინა ივანიშვილი იმართება მოსკოვიდან, ის რუსი ოლიგარქია და ასე შემდეგ. ნუ რუსი ოლიგარქი რა თქმა უნდა არის, ეს თქვა მისი ბიოგრაფიის ფაქტია, მაგრამ იმართება თუ არ ვიცი, რამდან რა კონტრა გავლენის პერკეტები უშუალოდ აქვს მასზე რუსეთს, ვინ ურეკავს თუ არ ურეკავს, ეს არის რაღაც სპეკულაციის სფერო და მე არ ამაზე არ ვილაპარაკებ, მაგრამ მე ხოლმე ვამბობდი, რომ პრობლემა ის კი არ არის, რომ თავრობა პრორუსულია, არამედ ის, რომ ის რუსულია. იმ თვალსაზრისით, რომ ისი, ასე ვთქვათ, მენტალობა, ოშკაში ბიძინა ივანიშვილის თავისი ხედვა არის გაცილებით უფრო ახლოს რუსეთის ელიტის მენტალობასთან და ხედვასთან, ვიდრე დასავლეთის ხედვასთან, რომელიც მისთვის არასოდეს არ იყო გასაგები უბრალოდ. და თუ პირველ პერიოდში, ასე ვთქვათ, ქართული ოსნებისა, როგორც თქვი, იყო ქართული ოსნების ხელისუფლებაში ხალხი, რომლისთვისაც, ასე ვთქვათ, რომელსაც ესმოდა რა არის დემოკრატია, რა არის დასავლური ღირებულებები და ასე შემდეგ, დღეს ასეთი ხალხი ხელისუფლებაში უბრალოდ აღარ არის. ნუ პრაქტიკულად აღარ არის. და აქედან გამომდინარე შეიცვალა თანდათანობით ქცევაც და მე გეთახმებით თამთა სამ შემთხვევაში, რომ გასაგებია, კი, მართლაც იყო ეს განწყობა ევროპაშიც და ევროპარლამენტში და სხვაგან, რომ ქართული ოსნების ხელისუფლება არის მაინც პროდასავლური მიუხედავად იმისა, მაგრამ ნუ ჩემი აზრით გასული წლის ზაფხულიდან დაახლოებით ეს ვითარება შეიცვალა და დღეს უბრალოდ კრიტიკა კი არ არის ცალკეული კმედებების და ცალკეული ნაბიჯების ქართული ოცნებისა დასავლეთის წარმომადგენლების ხრიდან, არამედ რადიკალურად შეიცვალა რიტორიკა, რომ ჩვენ აღარ ვიცით საქართველოს საიტმის, არამედ უკვე ჩვენ ვეღარ ვიტყვით, რომ საქართველო არის ქართული ხელისუფლების პოლიტიკა არის პროდასავლური. ეს მარტო მომავლის საქმე კი არ არის, ეს ასე ვთქვათ, ეჭვი, არამედ ეს ეჭვი ღიად გამოითქმის და მუდმივად გამოითქმის. ეს არ არის რაღაც ცალკეული გამონათქვამი ვიღაცის, ეს გახდა აი რაღაც კონსენსუსი პრაქტიკულად იმ ადამიანებს შორის, ვინც დასავლეთში არის საქართველოს მეგობარი, რომ საქართველო ვეღარ ვიტყვით, რომ საქართველო ევროპული გზით მიდის. ანუ ეს ხედვაც არსებითად შეიცვალა. და ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ჯდება საქართველოს ხელისუფლების ქმედება ამ პარადიგმაში, რომ ის არ, ასე ვთქვათ, მისი ხედვა ამ კონფლიქტისა გაცილებით უფრო ახლოს არის რუსეთის ხედვასთან, ვიდრე დასავლეთის ხედვასთან. აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ სიფრთხილეზე, რომ აი აქციებს შეუძლია მიუერთდნენ ან არ მიუერთდნენ, არა, ვთქვათ, გასაგებია, რომ აქ, ნუ, ბუნებრივია სიფრთხილე, მე არ ვამბობ, სიფრთხილე არ უნდა იყოს, როცა რაღაც 30 კილომეტრში, 40 კილომეტრში დგას რუსეთის ჯარი და ასე შემდეგ, ეს მესმის ან კარგად, მაგრამ ნუ თუ ფრთხილად უნდა იყო, ნუ, ну, эсадоро იყო чумат, ასე ვთქვათ, მეტის მეტად არ გამოჩნდე, ასე ვთქვათ, და რაღაც დიპლომატიურად მოაგვარო რაღაცები, მაგრამ რიტორიკა არის სვანაირი, პრაქტიკულად ღარიბაშვილის გამონათქვამები მოწმობს იმას, რომ მისი აზრით
ერთია რომ უკრაინა განწირულია, სანქციებს აზრი არა აქვს და ომი უკრაინის ბრალია. ახლა ამ სიტყვასიტყვით ეს არ უთქვამს, მაგრამ ან გამოიმეორა პრაქტიკულად ის ნარატივი რა თვითონ აქვს 2008 წელს მიმართ, რომ აი უკრაინა ომი თავიდან ვერ აიცილა. სააკაშვილის ბრალი იყო რომ ან ვერ აიცილა თავიდან ომი, ესე იგი სააკაშვილის ბრალია ომი, შესაბამისად აი დღეს უკრაინამ ვერ აიცილა თავიდან ომი და ესე იგი უკრაინის ბრალი. და ჩვენ ახლა რატომ უნდა ასე ვთქვათ ვიყოთ მის მხარეს? და რა თქმა უნდა, თუ როგორ თქვი, ისედაც ბოლო ერთი წლის მანძილზე შეიცვალა რადიკალურად დამოკიდებულება საქართველოს მიმართ დასავლეთში, ანუ დღეს აღარ ამბობ ომამდე გულისხმობ. უკვე აღარ ამბობდნენ, რომ საქართველო არის, ასე ვთქვათ, საქართველოს ევროპული კურსი აქვს პრაქტიკულად, ანუ არ ამბობდნენ, რომ აღარ აქვს, მაგრამ არ ვიცით აქვს თუ არა. ესე ვთქვათ, მიღებული დიპლომატიური ფორმულირება ეს გახდა. ხო, ნუ ცხადია, რომ ამის შემდეგ ამ ომის კონტექსტში საქართველოს ახლა არსალიათ მაინც და მაინც, ხო, საქართველოს ხელისუფლების შეფასებისთვის დასავლეთში. ახლა უკრაინა როგორ აფასებს ამას? ხედავთ ელჩის თუნდაც საკონსულტაციო გატვების შემდეგ, მაგრამ დასავლეთისგან არ მოგვისმენია ასეთი შეფასებები ჯერჯერობით, მაგრამ ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა ეს შეფასებები ამხრივ განვითარდება და შესაბამისად ის, ну, არ ვიცით რა როგორ განვითარდება, როგორ თქვი, პოლიტიკურად და სამხედრო თვალსაზრისით უკრაინასთან მიმართებაში, მაგრამ ცხადია, რომ არსებობს რაღაც შესაძლებლობების ფანჯარა იხსნება თითქოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით, მაგრამ ეს ფანჯარა გაიხსნა უკრაინისთვის, მაგრამ და შეიძლებოდა გახსნილიყო საქართველოსთვის, მაგრამ ჩვენი ხელისუფლების პოზიცია ისეთია, რომ დიდი ალბათობით ჩვენ ამას ვერ გამოვიყენებთ არსებული ხელისუფლების პირობებში. მადლობა. გიორგი, ხო, ესეთი წინააღმდეგობრივი ერთმანეთთან წინააღმდეგობრივი პოზიციები მოვისმინეთ. მე ვფიქრობ, რომ ახლა ნამდვილად არ არის დრო, თქვათ, აგვისტოს ომის და ნაცნობების პოლიტიკის გარჩევის და ამის გარშემო თანხმობების ჩაღრმავების. ხო, მაგრამ აი უფრო მეტი აქცენტი რომ გავაკეთოთ დღევანდელობაზე. თქვენ დიდი ხანია მუშაობთ კონფლიქტის თემაზე და რეალურად ამ საგარეო პოლიტიკას სადაც ბუნებრივად ეხებით, ხო, თქვენ როგორ ხედავთ საქართველოს დღევანდელი მთავრობის პოლიტიკას რუსეთთან მიმართებით? და მათ შორის რასაც საუბარია მშვიდობაზე, რომელსაც თითქოს, ანუ რომელსაც ძალისხმევა სჭირდება და ბუნებრივად მოცემული არ არის, რასაც არჩევნა ისაუბრა. ხო, არის თუ არა ეს მშვიდობა, როცა შენ არაფერს აკეთებ და პრინციპში თქვა სავაჭრო ურთიერთობების მიღმა ჩვენ ვერ მოვიყვანთ რომელიმე მაგალითს, სადაც საქართველომ თუნდაც რუსეთთან ნორმალიზებით მნიშვნელოვან სხვა შედეგს მიაღწია. კონფლიქტების თემა იქნება ეს თუ სხვა? მადლობა თანთა. მე მაინც მგონია, თუცა ნაწილობრივ ძალიან ისე ცირდად შევეხები, იმიტომ რომ რთული არის ქართული ოცნების პოლიტიკის ახსნა ნაციონალური მოძრაობის გარეშე, ერთი მეორის გარეშე, როგორც ყველა მიმართულებით, სხვათა შორის საგარეო, არამხოლოდ საგარეო კონტექსტში, ხო, ბევრი მიმართულებით არის განსაზღვრული ქართული ოცნების პოლიტიკა ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, უარყოფაზე დგას, ხო? ანუ რაღაც ანტი არ გულისხმობს სასამართლოს და ასე შემდეგ. და დროის კონტექსტი არის ჩემი აზრი ძალიან მნიშვნელოვანი. ისევ და ისევ არვაპირებ ბევრი ვისაუბრო ამ ნაციონალური მოძრაობაზე და ვთქვათ, ბატონ რაცაც ისაუბრა არჩილმა და ბატონმა გიამ, უბრალოდ მე მგონი უნდა სწორი იქნებოდა გარკვეული ისტორიციზმის შემოტანა ამ კონტექსტში, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება გარკვეულ დროში და სივრცეში გასაგებია ამ გარკვეულ დროში, რომელიც გაპირობებული არის არამხოლოდ ერთი კონკრეტული ქვეყნის პოლიტიკური ელიტის
დაწყობით არამედ იმ კონტექსტით, რომელიც არის ზოგადად საერთაშორისო დონეზე შექმნილი და მაინც 2008 წელსი არ ვლაპარაკობ, ზოგადად ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში და ისევ ვამბობ 2008 წელი ეპიზოდი იყო, ტკივნეული ეპიზოდი იყო, კულმინაცია იყო, მაგრამ მთლიანობაში რა თქმა უნდა განსაზრული არის იმ ჯერ კიდევ იმ ოპტიმიზმით, რომელიც და ინერციით, რომელიც იყო 2000 ზოგადად საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, რომ დასავლეთი ფართოვდება, ნატო ფართოვდება, ევროკავშირი ფართოვდება, ხოლო რუსეთი არის ეს declining power, ხო, ანუ ძალა, რომელიც ცირდება და გრძელვადიან კონტექსტში ჰელი სამყარო თუ არა, ანუ თლათ თლათ ფუკუიამას მიერი ოპტიმიზმი აღარ არის, მაგრამ სამყაროს მნიშვნელოვანი ნაწილი გახდება დემოკრატიული და დასავლეთის ნაწილი, ხო? ანუ ამ პარადიგმაში ცხოვრობთ ჩვენ თითქმის 2008 წლამდე. 2008 წლისთვის და რუსეთს არ აქვს არც ერთი საგარეო ომი ნაომარი. მას მხოლოდ ჩეჩნეთში აქვს ნაომარი. ამიტომ ქართული სამართლია ნაციონალური მოძრაობის, თქვა, გამბედაობა რუსეთთან მიმართებაში გასაგები და ახსნადი არის. ხოლო თუმცა თუ შევხედავთ ნაციონალური მოძრაობა ამ აკაც ბევრად უფრო დინამიური იყო. აი არჩილი საუბრობდა პუტინის, თქვა, ტრანსფორმაციაზე გარკვეულწილად. და ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკასაც რუსეთთან მიმართებაში, არა იმიტომ რომ თქვა რუსეთთან მიმართებაში მისი დამოკიდებულება შეიცვალა და ნაკლებად დასავლური გახდა და ასე შემდეგ, აი არჩილი და ქართული საზოგადოების საერთოდ დიდი ნაწილი რასაც პრეტენზიად უყენებს ნაციონალურ მოძრაობას, რომ ჩუმა წერილი მიწერეს, იქნებს უხიშვილები ჩამოვიდნენ და ასე შემდეგ, მე მგონი სხვა კონტექსტში უნდა აღვიქვათ, რომ აშკარად ხდება გადაფასება, რისკების გადაფასება და ტაქტიკურ დონეზე რუსეთთან რაღაც დალაგების, ურთიერთობის დალაგების, დალაგების რაღაც თვალსაზრისით, მოკლედ საფრთხის პარამეტრებიდან გამომდინარე, ბევრად უფრო მოქნილი იყო ამ კონტექსტიდან ახლა რო უყურებ რეტროსპექტივაში ნაციონალური მოძრაობა ვიდრე ქართული ოცნება. ახლა ქართული ოცნების მოუქნელობასთან დაკავშირებით პაატა ზაქარიაშვილმა ისაუბრა, იმიტომ რომ აშკარად არის ორი ეტაპი და მეც მიეკუთვნებოდი და აქაც ისტორიციზმის ამბავი მე მგონი მნიშვნელოვანია ქართულ კონტექსტშიც და სოფლიო კონტექსტშიც. ეს პოლიტიკა, რუსეთთან ნორმალიზაცია, ურთიერთობების დალაგება, ასე ვთქვათ, რუსეთთან ნორმალიზაცია და დასავლეთში გაპარვა, საკმაოდ ხშირად იყო ხოლმე წახალისებული, არა მხარდაჭერილი თითქმის ყველა აქტორის მიერ, მაშინდელი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მხრიდან, აღარ ლაპარაკობ გერმანელებიც ბედნიერები იყვნენ, ფრანგებიც და ვინც კი ვინმე იყო, ყველა ბედნიერი იყო 2011-12 წლებისთვის და მოგვიანებითაც, ხო? ანუ აშკარად ეს იყო მაშინდელი პარადიგმა, დისკურსი, რომ და 2008 წელი აღიქმება როგორც აბერაცია, ამოვარდნა, შემთხვევითობა, გადახვევა. ახლა ჩვენ დღეს უყურებთ რაღაც მოვლენებთან მიმართებას, ჩვენ მიდგომა ვიწვია, მაგრამ იმ მომენტში ესე ჩანდა ნამდვილად გულწრფელად, მეც ესე ვხედავდი, ახლა ბევრად პატარავი ხავ, ნაკლებად გამოსტილი, მაგრამ ასე ვხედავდი მეც და მახსოვს ორივე ბატონი გია და ბატონი პაატა ჩემი ლექტორები არიან და მახსოვს თქვა ამ თემებზეც კამათები მაშინაც ფათაშორის და ნამდვილად ესე ჩანდა ჩემთვის მაშინაც, თუმცა 2014 წელს ყირიმის ანექსიის კონტექსტში იცვლება ამბები და აი აქ უკვე ვეღარ უწყობს საქართველო, მე მგონი 2014-15 წლები არის ის მიჯნა, სადაც უნდა უკვე დაწყებულიყო ამ ეგრეთ წოდებული ნორმალიზაციის სერიოზული აუდიტი, თუმცა ჩვენ მაინც გჯეროდა, რომ ეს გაპარვა შესაძლებელია,
მაშინ როდესაც უკრაინისთვის აღმოჩნდა რომ არ იყო შესაძლებელი სომხეთს საერთოდ სამარცხვინოდ მოექცნენ, არა გვახსოვს სარგისიანის ჩაბარება და ისა დაბარება უკაცრავად მოსკოვში და მეორე დღესვე შეცვლა მისი პოზიციის. იგივე აღმოჩნდა ალბათ უკრაინის და სომხეთის კონტექსტში ძალიან ათელი იყო, ბელორუსის კონტექსტი ცოტა სხვა იყო, მაგრამ იქაც არ გამოვიდა ეს ამბავი, თუმცა იყო მაინც განცდა 14-15 წლის შემდეგაც, რომ ეს თითქოს შეთავსებადი იყო. ამიტომ აი ეს მომენტები მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ერთი თვითონ უცნაური არა საინტერესო, ახლა არ მინდა აი დადანაშაულების კონტექსტში, არა უცნაური გარკვეულწილად და არამხოლოდ უცნაური კი არა ქართული ოცნების დასამართლებელი არგუმენტია რაღაც თვალსაზრისით. უკრაინაშიც იგივე მოხდა. ზელენსკის გავიხსენოთ დღის წესრიგი მოსული ახალ და ასე ვთქვათ ახალ დაბადებული პრეზიდენტი ზელენსკი აქტიურად საუბრობდა ზუსტად იგივეს. ქართული ოცნების რიტორიკა არის 100%, იმიტომ რომ იგი საუბრობს ადანაშაულებს პოროშენკომ ვერ შეძლო რაღაცეები, ვერ იომა, ვერ შეძლო თავიდან აცილება და მე ვახდენ ნორმალიზაციას რუსეთთან. და გვახსოვს ხო რა ოპტიმიზმი იყო ეს ნორმანდიის კონტექსტში შეხვედრები, პუტინთან შეხვედრა იყო, ვერ მგონი მეხსიერება არ გალატობს. ანუ პრინციპში აი ხა თუ ვადარებ, ცოტა დიდი ქვეყნებია სხვადასხვა კონტექსტებია, მაგრამ ზელენსკიმ უბრალოდ მალე გაიარა ეს კონტექსტი და მე დარწმუნებული ვარ, ახლა შეხედოთ ხო, ანუ მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე ანუ საკმაოდ უბრალოდ შეზღუდულ დროში მოუწია ამ პროცესის გავლა და შესაბამისად მისვლა იქამდე, რომ აქედან არ გამოდის, არ მივდივარ იმ შედეგებამდე, რომლებიც თქვათ უკრაინისთვის მისაღები იქნებოდა და უბრალოდ რუსეთის მხრიდან ხდებოდა ზეწოლა ამ პროცესში, ხო, მინსკის ხელშეკრულებების ხელმოწერა იმ ნორმალიზაციის კონტექსტში შეუძლებელი ჩანდა, უკრაინული ნორმალიზაციის კონტექსტში. ხო, რითი არის გამპირობებული, მე მგონი ქართული ოცნების ეს პოლიტიკა, თქვა თავი რო დავანებოთ აი ამ ივანიშვილის საკითხს, რომელიც სულაც შეიძლება არ იყოს თავი გასანებებელი, მაგრამ არ გქონს ხელზე რაღაცა ესეთი ქიცებულებები. მე ვფიქრობ და ის განცხადებები, რომლებიც გაკეთდა, სამი საკითხს გამოვყოფდი მე, ანდა ასე ვთქვათ ორს, ერთი ელექტორალური, რაც არ უნდა ცუდა ჯერდეს, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად მე მგონი აქ ვინც ვართ უმეტესობა ყველა არა გავდივართ ყოველდღიურ რეჟიმში მიტინგებზე და ასე შემდეგ, მაგრამ რამდენია ეს ჩვენ? მე არ ვიცი ეს რამდენია ეს ჩვენ. ის რომ უკრაინისადმი სოლიდარობა არის საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობაში, ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ აი ეს კარგად ნაკვები და გამოზრდილი დამატებით შიში და აბსოლუტური აპათია, რომელიც არსებობს ქართული ოცნების ამომრჩეველის უმეტესობა, ჩემი აზრით, იზიარებს იმ შიშს, რომ თქვათ რაღაცა რუსეთთან ცოტათი პრინციპული პოზიციაც კი შეიძლება ომის გამომწვევი იყოს. ამიტომ ერთი არის შიდა ელექტორალური და მეორე მე პარაზიტულ პრაგმატული მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩემთვის გულწრფელად ახლა ვერიდები ხოლმე ესეთ ფრაზებს, მაგრამ აბსოლუტურად სამარცხვინო იყო ბატონი სამხარაძის და სხვათა განცხადებები, რომლითაც მათქვეს ესეთი რაღაცა. მოიგებს უკრაინა, ასე ვთქვათ, არ დამარცხდება უკრაინა, სამხარაძემ დღეს ფაქტიურად ეთქვა, რომ თუ უკრაინაშს მიიღებენო, ჩვენც მიიღებენო და მოლდოვასაცო და ანუ მაგას ნიშნავს ეგ, რომ უკრაინა მოიგებს, ჩვენც ვიხეირებთ, დამარცხდება, იქნებ ნაკლები მოგხვდეს. ანუ აი ამ ანუ ეს პრაგმატიზმი იმდენად ასე ვთქვათ
ღიად არის არტიკულირებული, რომ სუბუქი გულის რევის შეგრძნებას იწვევს, ზოგში შეიძლება ძლიერი გულის რევის შეგრძნება. უკაცრავად კიდევ ერთხელ მაყურებელთან, უბრალოდ იმდენად ამაზრზენი არის ეს ყველაფერი, რომ ცოტა რთული არის სხვანაირად საუბარი. იგივეს ემსახურებოდა ბატონის ალკალიანის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ აი შიშისა და ფრული აპათეის განერგვას გუშინდელი, რომ ორ წუთში თურმე სახელმწიფო საატრიალებს რუსეთს. რას ნიშნავს ეს? რა განცხადებები შეხედოთ თავიანთ კოლეგებს, რა განცხადებებს აკეთებენ უკრაინელები და ამ ფონზე უკრაინელები დღემდე ომობენ მართლა ამ რაღაც შემართებას, რა მხელა მნიშვნელობა აქვს და როდესაც ჩემი სახელმწიფოება ვერ გავს ამ ამბავს, ნუ ძალიან ძიმე საყურებელია. ხო, და ერთადერთი რასაც დავამთავრებ, ცოტა ემოციურად გამომივიდა, მაგრამ აი როდესაც არჩილს არ დავეთახვები რა, თავის თავს შეეკამათ არჩილი, როდესაც თქვა, რომ არ არისო ჰიტლერიო და არც რუსები არ არიანო, დამნაშავეერიო, აბა რა ოლაფ შოლცი იტყუებოდა, ოდაცდებოდა, ოდა არჩილ შედითო თქვი, ოლაფ შოლცი ძება რუსეთი მხარს უჭერენო და ანუ აპრიცილის ოდა მე მგონი მე არ მინდა უწოდო და არ მომხრე იმისა, რომ მთელი რუსეთი ერი დამნაშავეერია და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ რაღაც გარკვეული პარალელების გავლება მე მგონი ადეკვატური არის ამ პროცესში. დიდი მადლობა, ჩვენ დისკუსია საკმაოდ გაგრძელდა, თუმცა ალბათ ორ-ორი წუთით აი ძალიან მოკლე მოსაზრებებად მინდა კითხოთ იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება პოლიტიკური პროცესები საქართველოში წარიმართოს თქვენი აზრით, და საუკეთესო შემთხვევაში იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც უკვე გვაქვს, იმ განცხადებების, იმ პარადიგმის გათვალისწინებით, რაც ამ კონფლიქტთან დაკავშირებით ოცნებას აქვს, იმ ძალიან მაღალი საპროტესტო მუხტის ფონზე, ხო, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ხედავთ ქუჩებში, ხო, და ის თუ რა მოლოდინებს აჩენს ამგვარი უკმაყოფილება მათ შორის პოლიტიკურ ოპოზიციაში, თქვენი აზრით რა იქნება ყველაზე სწორი გადაწყვეტილება პირობებში მოქმედების? დღეს გაიჟღერა არერთმა განცხადება ამ ხელისუფლების ცვლილების თაობაზე, თუმცა ფიქრობ, რომ ამ ომის მდგომარეობაში ამ სტრატეგიით მოქმედება ოპოზიციის მხრიდან იქნება საკმაოდ სახიფათო და შეიძლება ისე უმდაბლობის შემქმნელიც კი საზოგადოების მხრიდან, თუმცა ის, რომ საქართველოს მთავრობის მიმართ ნდობა მცირდება და ეს ნდობის კრიზისი ყველაზე მაღალ ნიშნულს აღწევს, მგონია, რომ ეს ნამდვილად არის თვალსაჩინო და თქვათ მორალური ლეგიტიმაციის ხო რაღაცა პრობლემაც კი უდგას დღეს ქართულოცნებას. ხო, ნუ აი ამ განწყობებისა და დაძაბულობების მიუხედავად, თქვენი აზრით რა არის ის რისი გაკეთება შეიძლება სამწუხაროდ ქართულოცნება გარკვეულ პროცედურებს თუ პროცესებს არ ქმნის ამ საკითხებზე მსჯელობისთვის? ხო, თავშიც თქვი, პარლამენტში კონსტრუქციული მუშაობა თუნდაც ნდობის ჯგუფის ფარგლებში არ არის, ეროვნული საფრთხეების საბჭოს აგრეთვე საკუთარ სამინისტრო არავის არ ხვდება, არ არის საკონსულტაციო პროცესები. ხო, ამ განცხადებების ფონზე რა იმერწმენა, რომ გავლენის მოხდენა სამოქალაქო ჯგუფებს აქვს ხელისუფლებაზე, არ ვიცი არსებობს თუ არა, ხო, მაგრამ მაინც რა იქნება ამ რეალობაში და ამ შეზღუდულობის გათვალისწინებით ის, რაც შეიძლება რომ გავაკეთოთ? ხო, გავაკეთოთ ჩვენ, გააკეთოს ხელისუფლებამ. ახლა ყველაზე მეტი აქცენტი კეთდება ევროკავშირზე, ხო, განკუთვნილად გუშინდელი ვიზიტი სალამიზურაბიშვილის და დღევანდელი იყო დამაიმედებელი და ზუსტად ახლა გამოცხადა, რომ დიდი უმრავლესობით ევროკავშირში უკრაინის წევრობას ხარე დაეჭირა ევროპარლამენტის მხრიდან ძალიან დიდი ხმათა უმრავლესობით, თუმცა საქართველო განაცხადის გაკეთებაზეც კი უარს ამბობს ტექნიკური მიზეზებით და ჩვენ მოვისმინეთ იგივე კობახიძის განცხადება. ხო, რაზე უნდა კონდეს წორება და რა არის შესაძლებელი აი შეზღუდულ რეალობაში და დანაღმულ რეალობაშიც? ბატონო, ბატონო.
ძალიან მადლობა მართლა და მოკლედ პირველ რიგში მაინც მინდა გავეხმაურო რომ გიამ ჩემ ძუფას მეგობარია კია ნამდვილად ამ დღეს ერთად ვარ თქვა რომ პატა მაინც ლაპარაკა 2008 წელზეო მე ვამბობ სწორედ იმას არ უნდა ვილაპარაკო 2008 წელზე მაგრამ თუ ანუ მე არც არ ვიწყებ ამ თემაზე ლაპარაკ ჩემით ამ განსაკუთრებით ბოლო 1-2 წელია და მით უმეტეს ამ დღეებში ხო საერთოდ აუგზალე ჩემთან ამას მაგავ თუ ჩემ სიმწეში ან ვიღაცა კითხავს დამისვას მე არანაირ არ გავიგო აფთებას პირველში ვამბობ რომ არ უნდა ვილაპარაკოთ მაგრამ აკი მეკითხებით გიპასუხებთ თუმცა ჯობია როგორც არსებობს სიტყვაზე ზუსტად გამსახურდაზე კონსენსუსი რომ ბევრი რამეში არ ვეთანხმებით იმ პერიოდს რაღაცაზე მაგრამ მასზე ლაპარაკი დღეს ქვეყანას არ წარადგენა მხოლოდ საზოგადოებრივ ხელოვნებას იწევს ამიტომ ექსპერტები ილაპარაკონ სადღაც თავის იმას აქვია ლაბორატორიებში წერო რაღაცა წიგნები სადაც მხოლოდ ისევ ექსპერტები კითხულობენ და საზოგადოებაზე ამას ლაპარაკი არაა მამდე ვაკეთე იაგო კაჩკაჩუშულმა ჩეპტეს ხოლად ჩეპტეს გრაუნდ ესა ძუფას ადამიანი იაგო როგორც ნებისმიერ ქოთაგანი გია განსაკუთრებით ამ ხანი ერთად ვარ მაგრამ იცით რაღაც დაწერა რომ ანუ რომ აღფოთებული იყო უპასუხებდი მაგრამ რაკეთ ჩემს სიცოცხლეშია თქვა ხმარა მოვიღე გავატარე მაგრამ ჩემს სიცოცხლეში რო ეთქვა აუცილებლად უპასუხებდი რატო იმიტომ რომ გამოვა რომ მე ვეთახმები არ და კატეგორიად არ ვეთახმები ცნელობას 2008 წელს გათეთრებისას მაგრამ გააჩეთ რომ უჩებოთ პრობლემა არა მაგრამ მე თუ მკითხავე მე როგორც იტყვია რუს ოკუპანტების კარგი გამოთქმა იედუ ნისიშუ ანა იედუ ნისპუშუ ანუ მიდივარ და ვერ ხედავ მაგრამ თუ ფეხებში გამებლანდები გადაგივლი არ დაგინდო და ახლეს მომენტია ამიტომ ეს ამ აქენა გამომდინარე თქვი რომ ჯობია ეს უკვე ისტორია ჩაუბარს იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ დახურა 2008 წელი ეს თემა იმიტომ რომ არაფერს გაკეთება რომ და აი ეხლა როცა თემა გაიხსნა ამ დროს ამიტომ მე აბსოლუტურად ჩემთვის უკვე ისტორიის ნაწილი გახდა ეს მონაკვეთი. თუცა თქვა უნდა თუ კამათი იქნება მე არ უკან არ დავიხებ და ფაქტები მაგ და თუ ჩემი კომპიუტერი იღლა შემეკრება ხო საერთოდ შემოიძლია ეკრანის ვაჩვენო ყველაფერი რაც ხდებოდა მაშინ. რაც შეეხება რა უნდა აკეთოს დღეს ხელისუფლება თქვა უნდა ეს არის გამოუგნებელი ის რომ ტექნიკური მომენტებია და 24 წელს შევკრიდეთ საქართველოს საზოგადოებას ჩვენ რომ შევიტანთ განაცხადს და ამიტომ არ შევიტანთ. Ну, ძალიან საწუხარო, შეიძლება მარტო 24 წელს შევიტანოთ განაცხადზე, შეიძლება უფრო ადრე გავხდეთ ევროკავშირში წევრი ვიდრე უკრაინა არ გამოურჩხავ. უკრაინას უფრო მეტი გამოწვევები აქვს ვიდრე ჩვენ. და დარჩება მეტი გამოწვევები ვიდრე ჩვენ. არ გამოურჩხავ ამასაც კი, ჰიპოთეტურად, რა თქმა უნდა, და არანაირი პრაგმატული ცარა მაქვს მე ახლა ხედვები, მაგრამ ყველაზე კაი ვარიანტი ერთად ვიმოძრაოთ ევროკავშირში ჩვენ და უკრაინა, ერთად უფრო მეც მივახცე, უფრო სწრაფად აღმოჩნდებით, ვიდრე ცალსაკე ის, ან ცალსაკე ჩვენ. ამას მიშულ, ამიტომ მაგრამ დღეს ჩვენი ხელისუფლება ამას უზათ არ არის. ამიტომ მე არ ვიცი რა უნდა შევთ ერთადეთი რიმედი მაგას ბჟუტავს, რაც არავცარ ქონდა ამ ქალის იმედი მაგრამ გამიჩნდა, ეს არის სალომე ზურაბიშვილი. ეხლა წესით ყველაზე ეფექტური რაც შეიძლება გააკეთოს და გადაარჩინოს საქართველოს რეპუტაცია, არ ჩამოვიდეს ბრუსელი და წავიდეს პირდაპირ ლვოვში. და ერთი გახსოვთ ვულკანი რო იყო ისლანდიის ვულკანი რო გამოფქოული და არაფერი არ დაფრინავდა და საკაშვილი გაიჭედა ერთითვე იყო იმაში ამერიკაში. და მაგრამ აი ღუბელ გადაფრინდა და კაჩინსკის იმაზე დაგზავლაზე ჩავიდა პოლონეთში, არა? ანუ ერთი თვე არა, მაგრამ ერთი კვირა მაინც როიჯდეს ლონში და გამოდიოდა და ლაპარაკობა ჩვენ საქართველოს ვართ, უკრაინის გვერდზე და დღეს საქართველოს არის უკრაინა და უკრაინა საქართველოს, ეს ძალიან სერიოზული გამოსავალი იქნებოდა. სალომე ზურაბიშვილი ისტორიაში მოხდება საქართველოს სამუდამოდ მოხდება ამის შემდეგ. თუ ამაზე ფიქრო საერთოდ. არაფერი ამა სამართლებრივი და არაფერი პოლიტიკური არ იქნება, ამა ხო სიმბოლური მნიშვნელობა იქნება. ჩვენ მე სხვას ვერ ხედავ, თორე გამოსავალი რა თქმა უნდა არის, თქვენ ძალიან თამთან რამოდენიმეჯერ თქვენს შესავალ ტექსტშიც იყო, რომ არსებობს დობის ჯგუფი. დობის ჯგუფი არსებობს და შეიკრიბონდა, გამოიტაროს იმ კაცმა ინფორმაცია იმ ოპოზიციიდან. არსებობს უშუშების საბჭო, რომელიც შოუს ეძახის უღარიბაშვილს, უცნაურია პირდაპირ, როგორ შეიძლება უშუშების საბჭოს უნდა მიიღოს შოუ. აგერ არიან ხალხი წარმოდგენილი, კარგი, მე არ მენდობია სიტყვაზე. იგი უშუშების საბჭოს უნდა დაიძახონ ოპოზიცია, ექსპერტები ცალკე, აი ჩვენგან ვინმე, მე არა მაქვს პრეტენზია, მე ვიყო მანდ, მაგრამ თუ ან გიას დაუძახებენ ორივეს ან არჩევს უშუშობა, ვიღაცა ვიცით მე ვენდობი და გამოვა მე გიორგი კანაშვილი ან ნოდია და გია, ნოდია და მეტყვია რომ პატე ცირა, ჩვენ ის ფასაბუთები გვაჩვენოს რომ მართა საფრთხე არსებობს. და დამეჯერებ მე და დავუჯერებ მათ. არა აქვს მათ არავითარი ხელში საბუთები საფრთხეებზე რომ ელაპარაკონ. არ და საბუთები არ არსებობს ამისი. საჭიროა შექმნან საზოგადოებრივი დისკუსია მუდმივი და სულაც არა უთმე საჯაროდ. არსებობს უამრავი ფორმა, როგორ შეიძლება ჩვენამდე, ჩემამდე, თქვენამდე მოვიდეს რაღაც ინფორმაცია. თქვენ დაგიძახოთ და თქვენ გითხრათ თამთა რომ რაღაც აი ფაქტები გვაქვს. და მე თქვენ გენდობი და მე თუ მე მეტყვით რომ მართლაც ის რაღაცები ნახე რომ მართლაც ასაკ ქვეყანა საფრთხის წინაშეა. მაგრამ არაფერი საფრთხის წინაშე არაა. არავითარ ბირთულ ბომბას თბილისში არ ჩამოაგდეს რუსეთი. ყველაზე უარეს ასას გააკეთებს,
როცა კაპიტულაციაზე ხელს მოაწერს ზელენსკი, მე მომეჩვენს გვე ახლა აი ტექსტი, აი კონსტიტუციაში ამცნობები შეიტანთ, აი თქვენ პრემიერ-მინისტრი ეს იქნება, თქვენ შინაგან საქმეთა მინისტრი ეს იქნება, თავდაცვის მინისტრი ეს იქნება. არმიას აუქმებთ, უშრობებს სამსახურში ჩვენ ვიღებთ, აი ამ ყოველგვარი ბომბების და ყუმბარების გარეშე გააკეთებს რუსეთი ამას. მაგრამ ხოლმე მას შემდეგ, რასაც მუხლებზე დააყენებს უკრაინას, მანამდე ამას არ გააკეთებს. და მუკერძო დააყენებს არაფერი შეჩუმე და დუბლი ჩვენ არ გვიშველის. თუ გონია რომ ჩვენ ჩუმად გავიპარებით ევროკავშირში და ჩუმად შევიპარებით ნატოში, ეს არ მოხდება. თუმცა გონია რომ ჩვენ დუმილით აშე შევიპარებით და აღმოჩნდებით უცებ ნატოს შემადგენლობაში. თუმცა მეც ალაპარაკოა თურქეთთან, თურქეთი ჩვენი მეზობელია, მეგობარია, ნატოს წევრია, თურქეთი გაძლიერდა ყარაბაღში, უნდა გავაძლიეროთ საქართველოში, შავი ზღვის უსაფრთხოები და გამომდინარე. თურქეთის ანგარი, თურქეთის ეშინია რუსეთს, თუ არ ეშინია ანგარიშს უწევს. ბევრ მომენტებში დღეს თურქეთი ჩვენი ყველაზე სამხედრო კავშირია. საჭიროა მისი გაძლიერება კავკასიაში, რომ ერთი ფეხი შედგა აზერბაიჯანში, მეორე ფეხი საქართველოში და ვაჩვენოთ რუსეთს, რომ ჩვენ არ ვაპრობთ ოკლაპიები და ასე თავში ხელ წამოტყვით არ გამოვა. ბომბებს არ ჩამოყრის ფაქტია. მილიონჯერ ვიფიქრა ვიდრე შევიდოდა უკრაინაში, 1000ჯერ რჩენოდა რომ ხონად ყოფილი ხო უკრაინაში, არ გამოვიდა და მერე შევიდა ასე. ვიდრე ბომბებამდე მივა, მანამდე დაიჩუქებს საქართველოს აღმოსავლეთის ხელში. Actually თქვენს რა შეიძლება იყოს გამოსავალი ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. მადლობა თამთა, იცით მე გამოსავალს ჩვენ გავიგებთ. Actually არის ის თქვენი ხმა. მგონი გაიყინა. იმიტომ რომ ჩემი ინტერნეტის ბრალი ხო არ ამეთქი. ხა, მოდი ბატონია თქვენთან გადმოვა და არ შეიძლება გამოგვიგება. ხო, მე მოკლედ ვიცი. ხო, ნუ რა უნდა გააკეთოს ქართულმა უცნებამ, მართალი გითხრა, ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ნუ ცოტა ძელა წარმომიდგენია, რომ ქართული უცნება გააკეთებს რამეს იმისგან განსხვავებულს, რასაც აკეთებს. ანუ ეს რაღაცნაირად რაღაცა არ ვიცი რა უნდა მოხდეს, რომ მისი ქმედება არსებითად შეიცვალოს. შეიძლება ტაქტიკურად რაღაც ზეწოლის ქვეშ ზალკალიანმა რაღაცა თქვა ცოტა განსხვავებული, მაგრამ არსებითად მისგან არაფერს არ ველი. სალომე ზურაბიშვილი რომ სხვანაირად ლაპარაკობს, ეს კარგია, მაგრამ ეს რეპუტაციულად კარგია და მეტი არაფერი, იმიტომ რომ გასაგებია რომ სალომე ზურაბიშვილს ბევრი არ შეუძლია და ნუ ის არც მიდის ჯერჯერობით ყოველშვაში არ წასულა რაღაც კვეთრ დაპირისპირებაზე ხელისუფლებასთან. ზაფხულიდან გამოჩნდა სალომე ზურაბიშვილის ქცევაში რაღაც დისტანცირება ხელისუფლების რიტორიკიდან, მაგრამ ეს არის რაღაც ბილი დისტანცირება კონფრონტაციის გარეშე, თუნდაც გიორგი მარგველაშვილის დონის კონფრონტაციაზე ის არ გადასულა და ჯერჯერობით არ წაპირებს. Ну, თავარი თუ რეპუტაციულ ლიზიანის, ასე ვთქვათ, ნამუშის მოწმენდა და უძახოთან რაღაცა, ну ეს არის საზოგადოების აქტიური პოზიცია, რა თქმა უნდა, ეს დამნიშნელოვანია და ეს ღირებულია. მაგრამ ну, გასგებია, რამდენჯერ უნდა მოვიდას, რამდენჯერ უნდა გამოხატოს საზოგადოებამ ეს солиდარობა, გარკვეული მოწყენა მოძდებს ყველაფერს, ასე ვთქვათ, კი ბატონო, ну რამდენჯერ გამოვალთ, ვიტყვით, რა ვიყვირებთ, მაგრამ ну რა აქედან. მე მგონია, რომ აი კარგი სიტყვა გულისრევა ახსენა გიორგიმ, ну ეს სარტრი საუბრობდა ამაზე ფრანგული საფრანგეთის ოკუპაციის პირობებში. ხო, მე მგონი ეს გულისრევა თუ გულზიდვა არის ის, რაც ნუ საზოგადოების დიდ ნაწილს აერთიანებს, მაგრამ ნუ ხელისუფლების მოქმედებით გამოწვეული და ჩემი აზრით, ნუ ნელია საუბარი ასე ვთქვათ რაღაც პროცენტებზე და არა გვაქვს ჩვენ ისეთი ოპერატიული კვლევები, რომ ვთქვათ ეს განწყობა საზოგადოების რა ნაწილს მოიცავს, მაგრამ ჩემი აზრით ასეთი რადიკალური ნაპრალი ხელისუფლებასა და საზოგადოების ყოშკაში აქტიურ ნაწილს შორის პრინციპულ საკითხზე, ღირებულებით საკითხზე ჩვენ არ ქონია, არ მახსოვს. ყოველთვის იყო რაღაც დაპირისპირებები ბუნებრივია, მაგრამ ეს იყო რაღაც შიდა დაპირისპირებები, აი მიშა კარგი თუ ბიძინა, ცუდი თუ რაღაც თუ პირიქით.
მაგრამ აქ არის რაღაც პრინციპულ ქვეყნის პრინციპულ მიმართულებაზე რადიკალურად განსხვავებული შეხედულებები ხელისუფლებასა და საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს შორის. და ეს ახალი სიტუაციაა გარკვეულად. მაგრამ ამავე დროს ამ საზოგადოებაში არის სიცხადე იმას თაობაზე, რომ უკრაინის მიმართ სოლიდარობა უნდა გამოვხატოთ, არამხოლოდ იმიტომ, რომ უკრაინა ამას იმსახურებს, არამედ იმიტომ, რომ ხელისუფლება გვარცხვენს და ასე ვთქვათ, ეს სირცხვილი უნდა ჩამოვიწმინდოთ რაღაცნაირად, მაგრამ არ არის სიცხადე იმაზე, რა ვქნათ, რა მოუაროთ, როგორ მოუაროთ ამ სიტუაციას. ანუ ერთი მხრივ კი არის სიცხადე, რომ თუ ხელისუფლება არ შეიცვლება, არაფერი არ გამოსწორდება, მაგრამ მეორე მხრივ როგორ უნდა მოხდეს ეს? ეს არ ცხადი არ არის, როგორც სოციალურ ქსელებში რო ვაკვირდები, არის ძალიან დიდი უკმაყოფილება ერთმანეთით, რომ აი ვერ ოპოზიციით, არა მარტო ოპოზიციით, არამედ თუნდაც ამ აქციების ორგანიზატორებით, რომ აი რაღაც ჩიხში ვართ და არ ვიცით რა ვქნათ და ერთმანეთს აბრალებენ ადამიანები, რომ არ ვიცით რა ვქნათ, მაგრამ ნუ რაღაცა უნდა ვქნათ, მაგრამ არ ვიცით როგორ. რა თქმა უნდა, რაც თამთამ თქვა, რაღაც გამწვავებაზე წასვლა, რომ სახიფათოა, რაღაც რევოლუციური სცენარები, რომ სახიფათოა, ამის განცდა რა თქმა უნდა არის და ამისკენ მზაობა არ არის, მაგრამ ნუ მეორე მხრივ არის ძალიან მწვავე უკმაყოფილება, ემოციურად მწვავე უკმაყოფილება ხელისუფლებით, ეს საყოველთაო გულზიგვა, ასე ვთქვათ, და რაღაც ჩიხური სიტუაციის, ჩიხურობის განცდა, რაც თავისთავად ძალიან არამარტო არასასიამოვნოა, მაგრამ ნუ სახიფათოც არის და არ ვიცით საითკენ წავალთ. მაგრამ ნუ ეს არის ეს ვითარება, ანუ და ეს უკმაყოფილება შეიძლება ვთქვათ უსთაველზე ყოველ დღე ბევრი მისე ბევრი ხალხი არ გამოდის როგორც რაღაც პირველ და მეორე დღეს, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს ღრმავდება კიდეც ეს უკმაყოფილება და არავინ არ იცის როგორ გამოიხატება. ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით ამ შემთხვევაში ოპოზიციაც დაბნეულია, როგორც ოპოზიცია, ნუ ხელისუფლება ყველას ოპოზიციას ეძახის, ვინც მას აკრიტიკებს ეს გასაგებია, მაგრამ მართლა ოპოზიცია ვინც არის, პოლიტიკური პარტიებიც ისინიც დაბნეულები არიან და ლიდერობას ვერ იჩენენ ამ სიტუაციაში, მაშინ როცა უნდა გამოიჩინონ. ანუ რაღაც გეგმა, რაღაც ხედვა ვერ თავაზობენ, გასაგებია, რომ კი ცუდია ის, სამარცხვინოა, ეს შეიძლება თქვა და შეიძლება სწორია, მაგრამ აი რა უნდა ვქნათ მერე? ამაშიც არ არის, რა ვთქვათ, ვერ არ არსებობს ჩამოყალიბებული გეგმა. ნუ რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის პერსონისადმი განსხვავებული დამოკიდებულება, ეს ცალკე პრობლემაა დღევანდელ ვითარებაში, ეს ვესმის, მაგრამ ამის გარეშეც, ამის გარდაც რაღაცნაირად აი ეს რა უნდა ვქნათ ამ საკითხზე ვერ ხდება აზრის ჩამოყალიბება. მადლობა არჩილ, თქვენი კომენტარიც და გიორგის, ძალიან მოკლედ შეძლებაი ვარ. ძალიან მოკლედ გვიტყვით, თამთა, მადლობა კიდევ ერთხელ უპირისპოსა და პატიჟებისთვის და მეორე ცით, როცა მე უსმენ გიორგის სიტყვებს, რატომაც ლენინი გამახსენდა ოცბად народ не знает. იცით, ძალიან საფრთხარო კიდევ ერთხელ ჩვენს ლაპარაკში ფაქტობრივად საზოგადოება ისევ დაიყო. ეს რაღაცა არ მინდა თქვა ახლა ბნელებს შორის ვისაც არ ცხვენია და იმათ შორისაც ცხვენია და რომ აი ვისაც ცხვენია ეს ჭეშმარიტები და სწორ მხარეზე არიან ისტორიის. საერთოდ უბრალოდ მეცნიერი მე ძალიან მიჭის, როცა ლაპარაკობენ ისტორიის სწორ მხარეზე. მე არ ვიცი ხა რომელის ისტორიის წიგნს უკითხოთ, იქ სად არის სწორი მხარე, სად არის სწორი მხარე, მე არ ვიცი. ისტორია არ ცნობს სწორ მხარეს და არასწორ მხარეს. ისტორია ცნობს შედეგებს და შედეგებიდან გამოსულ შემდგომ უკვე მოვლენებს და ფაქტებს. მე აქამდე როგორც უცეთ ცოდნე ყოც ვამბობდი, რომ საქართველოში ქართულ ანალიზში ყოველთვის ჭარბობს უფრო მეტი ემოცია და სურვილები, ვიდრე ანალიზი და ფაქტოლოგია და ნუ კიდევ ერთხელ წმუნდები, ჩემი აზრით ესე არის და როცა საქმე ეხება უკრაინას, სამწუხაროდ მე უფრო მეტი სურვილები მესმის, ვიდრე რეალობა. წლების განმავლობაში მე ვამბობდი კიდევაც, რომ თუ დასავლეთ არ გაითვალისწინებს ნატოს გაფართოების საკითხს, ამი დასრულდებოდა, მაგრამ
არავის არ სურდა ამის აღიარება, იმიტომ სრულებში იყვნენ. დღესაც სამწუხაროდ ფაქტი სახეზეა, რომ ჩვენ ვარ ძალიან მძიმე მდგომარეობაში, რაც იდეალიზაცია და იმის წარმოდგენა, რომ ხვალ უკრაინელები აგერ უკუაგდებენ რუსებს და კიევ მოსკოვს აიღებენ, ეს არის კიდევ ერთხელ საკუთარ თავის მოტყუება. ხვალ რომ რუსეთი დაეცემა, ეს არის საკუთარი თავის მოტყუება. პუტინ რო ჰიტლერი არის საკუთარ თავის მოტყუება და სამწუხაროდ ჩვენ ამას და თვალი გავუსწორებთ. და დასავითაც უნდა გავუსწოროს ამას საკუთარი თვალი, თქო ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება და აგერ პატას დამეთახო 20 წელია დასავითი ტაქტიკაში აგებს პუტინთან და დაიმედია, რომ ამჯერად ადეკვატურობა იქნება მეტი ნაკლები ემოცია და ნაკლები ჭეშმარიტებებზე საუბარი. სადაც როცა ჭეშმარიტებაზე საუბრობენ, როგორც მე წესი მე ეწება სამოქალაქო ომი, იმიტომ ჭეშმარიტება არის ძალიან სადავო ტერმინოლოგია მეცნიერებაში განსაკუთრებით. კიდევ ერთხელ მადლობა თამთ დაპატიჟებისთვის და მოდი შემდეგი დრო დავუკავებ. გიორგი, აი დღესაც საუბრობდით მინიმუმ შესაძლებლობაზე, რომ ევროკავშირთან ის პროცესი, რომელსაც უკრაინა გადის, საქართველო შეუერთდეს ამ პროცესს და მინიმუმ პოლიტიკური და საზოგადოებრივი ძალისხმევა რომ ახლა ამისკენ მიმართოთ, ხო? აქ გარკვეული შიდა ინსტიტუციური საკითხებია, როგორ არის ეს შესაძლებელი, ხო, გარკვეულწილად და რა ინსტიტუციური ბარიერები აქვს ამ საკითხს. მაგრამ თვითონ არა რომ ახლა ყველაზე მეტად რისი კეთება შეიძლება სწორედ აი ამ ინტერესით და ამ იდეის გარშემო ხელისუფლებაზე ეწოლა მნიშვნელოვანი. მადლობა. თამთა, უბრალოდ უნდა გამოეხმაურ არჩილს სიტყვებს. რა თქმა უნდა, ისტორია ინტერპრეტირებადი არის, ერთ ყველაფერი ინტერპრეტირებადია და სწორი და თუმცა არის მომენტები, რომლის არანაირი ინტერპრეტაცია აღარ ხდება და ხდებიან ადამიანები, მაგალითად კი გადავეკიდეთ არანაირადაც არ უნდა ინტერპრეტირებდე, თქვათ ვერ გახდება, ვერანაირად ვერ გაირეცხება, თქვათ იგივე ჰიტლერი. აი ჰიტლერს დავიდავანებოთ, რაც არ უნდა რეცხოთ, თქვა რომ ისტორია არ ცნობს თქვათ რაღაც სორდაც და კარფხარებს, მე მგონი შეთანხმებული ვარ იმაზე, რომ თქვათ იგივე სტალინიც არ არის მაინც და მაინც კარგი კაცი და ასე შემდეგ. ამ კონტექსტში მე მოვისურვებდი და მე მგონი ამას ნახავთ ჩვენი ცხოვრების თქვა განმავლობაში, რომ ბატონი პუტინიც არ ამგონია, რომ დადებით პერსონაჟად დარჩეს ტექსტებში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რუსულ ისტორიულ ინტერპრეტაციაში არ დაჭრჩება დადებით გმირად. ხო, არანაირი ეჭვი ამაზე შეიძლება არ ვიცი. ნახოთ რუსულში ნაკლებ ამ სოფლიო ისტორიაში მე მგონი ვერ დარჩება უბრალოდ. თქვათ იგივე ნერონი და სხვები, რაც არ უნდა ინტერპრეტირებდე, მოკლედ არ გამოდის რა. არიან ადამიანები, რომლებიც თქვათ აი იგივე ჩვენ შემთხვევაში სააკაშვილთან მიმართებაში შეიძლება ვერ გავსაზრდო ჩვენ აი როგორ დარჩება. მიუხედავად იმისა, რომ მე სკეპტიკურად ვარ მის ბევრი თვალსაზრისით დაწყობილი, შეიძლება არ ვიცი და როგორ დარჩება, მაგრამ აი პუტინისთან მიმართებაში მე მგონი სიცხადე არის და იქნება. აი და კი დავმალავ, არ დავმალავ, სუბიექტური ვარ, მინდა კიდევაც რა ეს სიცხადე იყოს ისტორიაში მასთან მიმართებით. რა შეიძლება ჩვენ და ხარდაჭერას, აი უბრალოდ ზუსტად რამდენიმე წუთი მე ამ შემთხვევაში ბატონგიას ვეთახმები, რომ აღარ სამწუხაროდ აღარ დარჩა არანაირი მუზი მარტივ უცნებასთან დაკავშირებით. ბატონი პაატას ოპტიმიზმს ძალიან მინდა რომ დავეთახმო და ვიფიქრო რომ მარტა ქალბატონი სალომე იქ ჩავა, მაგრამ აი არ ჩავა მე მგონი რა და ძალიან სამწუხარო ამბავია, მაგრამ არ ჩავა. არა, მე არ ვარ და მე ვიცი რომ არ ჩავა, მე ეს კაი იქნება თუ გააკეთებს. კი, ძალიან კაი იქნება, მაგრამ რა ვიცი, ნახო. და საქართველოს ხარდაჭერა უკრაინასთან მიმართებაში, ესე იგი ამ ფონზე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო დებს თავის Facebook გვერდზე რაღაც სხვადასხვა ჩაბონათვალი არის და აი უბრალოდ წაგიკითხავთ სურამდენიმე არის. 1 მილიონი ლარის ჰუმანიტარული დახმარება უკრაინას, დახმარება ვიზიტორ უკრაინელებს 24/7-ზე ცხელი ხაზი,
ეს ხო ძალიან ისეთი დახმარება არის და შემდეგ გრძელდება სია სულ თლად კარიკატურული ამბებით, როგორიც არის თბილისის ანზა და ბათუმის სტადიონი უკრაინის სახელმწიფო დროშები აფრიალდაო პრეზიდენტის, ნუ აი იმდენად არ ვიცი, ნუ ძალიან გულდასაწყვეტი არის, არ ცდება, მე მგონი ობიექტურად ამის შეფასება, არა ემოციურად ამებზე ლაპარაკი, მე მგონი ძალიან რთულია. რა შეიძლება გავაკეთოთ, თუ გავწევთ, რომ სახელმწიფო არაფერს ჯერჯერობით მზად არის, ჩვენ შეიძლება გავზარდოთ წნეხი და ე დავიღალოთ ვიაროთ ამ აქციებზე. და მეორე, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივმა და პოლიტიკურმა ძალებმა, რომლებიც ამბობენ, ზოგს აქვს ფული, ამოიღონ ჯიბიდან ეს ფული, ჩვენც შევკრიბოთ, დავეხმაროთ, მაგალითად ჰუმანიტარული დახმარება იყოს უფრო აქტიური, საინფორმაციო, თუ არია საქართველოში ჰაკერები და არა თქვა არამხოლოდ ჰაკერები, ამაშიც დავეხმაროთ. თუნდაც ახლა არ ვარ საერთოდ მილიტარისტი, მაგრამ დროა ეგეთი. მოხალისეებთან დაკავშირებით ისეთი კაზუსები რო არიყოს, როგორიც იყო თქვა გუში და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ომია და ეს ომი შეიძლება ჩვენთან მოვიდეს და მე არ ღირებულებით არ ვარ მზად, რომ ვიცხოვრო რუსეთის საქართველოში, რუსეთის ქვეშ. ძალიან გამიჭირდება და მე მგონი ეს უნდა ბევრს გაუჭირდება. და იმედია ეს არ მოხდება, ამიტომ სანამ ვართ, მე მგონი ღირსეულად უნდა, თუ ხელისუფლება ვერ აფყავს თლად იმაზე სიმაღლეზე, ჩვენ მაინც უნდა ვცადოთ, რომ რაღაც სიმაღლეზე, რაღაც დონეზე ვიყოთ. ბოდიში ისევ ძალიან ემოციური და სხვანაირად უბრალოდ არ გამოდის. კი, მგონია, რომ ბუნებრივი არის და ამის განდევნაც არ არის სწორი. მეც საკმაოდ ემოციური ვარ ეს დღეებია, ეს დაპირისპირება არჩილის არჩილთან ამ შეკამათებაზე, ფაქტებს, ტენდენციასა და სურვილებს შორის, პრაგმატულ პოლიტიკასა, რეალურ პოლიტიკასა და ღირებულებებზე დაფუძნებულ პოლიტიკას შორის მქონე ესეთი ტრადიციული ფილოსოფიური დავა და ქართული ოცნების ეს პრაგმატიზმი, გულისამრევის პრაგმატიზმი, როგორც გიორგი მოწოდა, პრინციპში არის ის, რაც საზოგადოების შეშფოთებას იწვევს, იმიტომ რომ მიხვად იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა და საზოგადოება, ხო, არაერთი კუთხით წინ წასული არ არის, ხო, ეს იქნება თქვა ეკონომიკური საკითხები, განათლება თუ ასე შემდეგ, ხო, და პირიქით მრავალი ნიშნით დაყოფილი საზოგადოება ართ ტრავმირებული არაერთი ომით და კონფლიქტით. ხო, ხანდახან ისიც კი მიკურს, როგორ ვახერხებთ საერთოდ ღირსების შენარჩუნებას აი ამ რეალობაში, რათა 20 წელია ჩვენი ქვეყანა გადის. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც ჩვენი ისტორიული ტრადიციის და ცნობიერების ნაწილია, გადამწყვეტ მომენტებში იყოს ღირსეული და აი სწორედ აი ამ ტრადიციიდან ამოვარდა ქართული ოცნება და მათ შორის აი ამ გადაწყვეტილებების პრაგმატულობა და რაციონალურობაც ჩემი აზრით სადავო ხდება იმ ფონზე, რა გადაადგილებებსაც და რადიკალურ შემოტრიალებებსაც ხედავთ დასავლეთში და ვთქვათ იმ ფონზე, როცა შიდა განწყობებში ქართული ოცნების მიმართ ნდობა მკვეთრად მცირდება და ყოველ ჯერზე აი ამ ნდობის გარისკვა ძალიან ნამდვილად და ხელაღებით ახდენს ქართული ოცნება და ეს ნამდვილად დამეჭებელია, ხო? ეს იქნებოდა თქვათ იგი ასოცირების პროცესში სერიოზული შეფარხება და ხელაღებით ევროკავშირის ნდობაზე უარის თქმა და ამასთან დაკავშირებული განწყობების თქვათ იგი ადგილობრივ დონეზე, ხო, ყველა კვლევა ჩვენებს რომ ჩვენ საზოგადოების დიდი ნაწილი პროდასალური პოლიტიკური ორიენტაციის არის, ხო? და ამაზე ძალიან მაღალია საზოგადოებრივი კონსენსუსი, მაგრამ ეს განწყობებიც მას აი მომენტში არ ადარდებს, ხო? ნამდვილად აი ეს ხელაღებით უარყოფა და ეს ლეგიტიმაციის პრობლემების შექმნა შიდა დონეზე თუ გლობალურად, ამ შემთხვევაში ევროპის დონეზე ვიტყოდი, ხო, ნამდვილად არის დამაფიქრებელი. მაშინ რა ძალით
ახერხებს ქართული ოცნება ამას. უფრო დიდი ფილოსოფიური კითხვაც თუ ჩვენ 2012 წლამდე, 14 წლამდე შეთავსებადი გვეგონა რუსეთთან ნორმალიზების პოლიტიკა და გარკვეული ურთიერთობებში, ხო, რაღაც მოწესრიგება პოლიტიკების და თქვათ ევროპეიზაცია, რამდენად არის დღეს უკვე შესაძლებელი, ხო, აი ამ გადალაგებისა და აი ამ შემობრუნების ფონზეც, ხო? ანუ დღეს როცა ქართული ოცნება საუბრობს თქვათ ვაჭრობაზე, კულტურულ ურთიერთობებზე და ასე შემდეგ, ამ რეალობაში რამდენად არის ეს ორი საგარეო პოლიტიკური მიზანი, რომელიც იქამდეც რთულად გასატარებელი იყო და ბეწვის ხეიძე გასასვლელი, საერთოდ შესაძლებელი თეორიულად, ხო? ამიტომაც ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, სამწუხაროა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პრინციპში არც მედიები და არც საზოგადოებრივი ორგანიზაციები ამ გვარმსჯელობას ხელს საკმარისად ვერ უწყობთ, ხო, რაცაც ალბათ აი ამ პოლარიზებით უნდა იხსნას, ინტელექტუალური გამოფიტვით პოლიტიკური კლასის და ასე შემდეგ. ხო, თუმცა თავად ხელისუფლებაც რაღაც მნიშვნელოვანი პროცესს არ ქმნის და მე მგონია, რომ ახლა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, იმიტომ რომ ამ პოლარიზებას, რომელიც უკვე მხოლოდ პოლიტიკური პოლარიზება არ არის და სოციალური პოლარიზებაში გადადის და ეს განწყობებიც უკვე ფართო საზოგადოებრივ დონეზეც ძალიან განყოფილია, ვფიქრობ, რომ ზოგადად უსაფრთხოების პრობლემაც კი შეიძლება გახდეს, ხო? ამიტომაც ამ პოლარიზების შემცირების კი მიმართული საზოგადოებრივი და პოლიტიკური პროცესები მნიშვნელოვანია და მათ შორის ამ კრიზისთან მეტნაკლებად უსაფრთხო გამოსვლის ერთ-ერთი გზა სწორედ დისკუსია და ამისთვის საჭირო პროცესების და ინსტიტუციური მექანიზმების შექმნა შეიძლება გახდეს, თუმცა ჯერჯერობით პირი არ ჩანს, რომ ხელისუფლება ამ მის მნიშვნელობას იაზრებს. ძალიან დიდი მადლობა. მესმის, რომ ემოციური იყო დღევანდელი ჩვენი რეფლექსიები. მესმის, რომ რთულია ანალიზი, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ისევ ომის მდგომარეობაში ვართ და ძალიან მაღალი და განუჭრეტელია რისკები, რომის წინაშეც ჩვენ და ზოგადად რეგიონი შეიძლება დადგეს, თუმცა ძალიან საინტერესო მიგნებები და დაკვირვებები ჰქონდათ და დიდ მადლობას გიხდით ამისთვის, მადლობას უხდი ჩვენს მაყურებელსაც, მსმენელსაც მონაწილეობისთვის.